PMG დივამშვიდობის ყველას, მოგესალმებით. ბედნიერ წარმატებულ დღეს გისურვებ. დღეს 18 ივლისია. შვენიერი ზაფხულის დღე არის და იმედია ეს დღე იქნება მშვიდობის, ბარაქის. ბედნიერების მომტანი თქვენთვის და თქვენი ოჯახებისთვის, ამას გულით და სულით გისურვებ. BMG-ს გუნდის სახელით ჩვენ თავდაპირველზე მოუწყებლობთ ეს საქმე ინგილა მე გიორგი ისაკაძეა. კი, ასეა. დღეს ჩვენ ყველანი სოფიას მასპინძელი ქვეყნის შვილები ვართ, რობოტი სოფია, რომელიც საუდის არაბეთის მოქალაქე გასული წლის 26 ოქტომბერს გახდა. დიახ, სწორედ მასია საუბარი. მისი ტვინი სრულიად უნიკალურია, ხელოვნური ინტელექტით შექმნილი ჰუმანოიდი რობოტი თელმა მსოფლიომ გაიცნო. ბევრი ინტერვიუც ჩამოარიგა ისეთ ცნობილ ჟურნალისტებს და ისეთ რეიტინგულ შოუებში მოხდა, რომლებზეც ბევრი ცნობილი ადამიანი ოცნებობს და აი წოლობი შრომა სჭირდება საიმისო და რთული კარიერული ეტაპების სვლა, რომ ამ შოუებში მოხდეს, თუმცა რობოტმა სოფიამ ეს მოახერხა. მათი შორის უილ სმიტის მეგობარი სოფია დღეს ქართველების და საქართველოს წინაშე წარსდგება. ელენე ჩომახიძემ საგანგებოდ მისთვის კითხვაც კი მოამზადა და ერთ-ერთი იქნება იმ რამდენიმეთაგან შორის, ვისაც მისგან ასუხის მოსმენის შესაძლებლობა ექნება და ეს ყველაფერი სულ რამდენიმე წამში იქნება ჩვენთან პირდაპირ ეთერში. ასევე პირდაპირ ეთერში BMG-ს live stream-ით სოციალურ ქსელში, ამაზე უკვე სალომე ჭიპაშვილი იმუშავებს, იქნება პირდაპირ ტრანსლირება ფილარმონიის საკონცერტო დარბაზიდან, სადაც ასევე სოფია წარდგება მსმენელის და მაყურებლის წინაშე open governance-ის ფარგლებში. სწორედ იქ გამართება კიდევ ერთი პრეზენტაცია სამიტზე, რომელსაც მსოფლიოს 70-ზე მეტი ქვეყნის წარმომადგენელი ესწრება. როგორც გითხარით, ეს არის ღია მართლმადიდებლობის პარტნიორობის სამიტის ერთ-ერთი თემა და განსახილველი კი იქნება ის, რომ თუ როგორ შეიძლება ხელოვნურმა ინტელექტმა რევოლუციური გარდატეხა მოახდინოს ადამიანებისთვის საჯარო სერვისების მიწოდების სფეროში. და მაინც, ვინ არის სოფია? მე მინდა ძალიან მოკლედ გადავხედოთ მის ბიოგრაფიას. Okay, Sophia, I think you're ready. ეს სოფია მსოფლიოში პირველი რობოტი ქალი, რომელსაც სრულუფლებიანი მოქალაქეობაც კი მიანიჭეს. საუდის არაბეთმა ეს ნაბიჯი საგანგებოდ ორგანიზებულ ბიზნეს შეხვედრაზე გადადგა და ამით გახდა პირველი ქვეყანა, რომელსაც მოქალაქე ქალი რობოტი ჰყავს. სოფიას გამოჩენამ გაოცებასთან ერთად საზოგადოების უკმაყოფილებაც გამოიწვია. სოციალურ ქსელში გამოჩნდა ბრალდებები, რომ სოფიას უფრო მეტი უფლება აქვს, ვიდრე საუდის არაბეთში მცხოვრებ ქალებს. უფრო მეტიც, რობოტს ჰიჯაბის დარებასაც კი სთხოვდნენ. კრიტიკის მიღმა სოფია აქტიურია საზოგადოებრივ ცხოვრებაში. ის გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ერთ-ერთ შეხვედრაზე იყო მიწვეული, სადაც ხელოვნურ ინტელექტზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ სწორედ ის უკვე არსებული რესურსების რაციონალურად გამოყენებასა და გავრცელებას შეუწყობს ხელს. საინტერესოა, რომ სოფიას შემთხვევაში პასუხების წინასწარი პროგრამირება არ მომხდარა და ის იყენებს machine learning-ს, რაც კომპიუტერული მეცნიერების ერთ-ერთი დარგია, რომელიც რობოტებს წინასწარი პროგრამირების გარეშე ამუშავებს. შესაბამისად, სოფია პასუხებს ადამიანების სახის გამომეტყველების შესაბამისად სცემს. სოფია ჯერ მხოლოდ 2 წლისაა, ის 2016 წელს კომპანია Hanson Robotics-მა შექმნა. ჰუმანოიდ რობოტს 62 სახის მექანიზმი აქვს, ადამიანის მსგავსი ვიზუალი, ცხოვრები და ემოციები, რომლებიც ადამიანებთან კონტაქტის დამყარებას უფრო უმარტივებს, ხოლო საუბარში მას ხმის სისტემა ეხმარება. ხო, მოკლედ ასეთი ამბავია, ეს მხოლოდ და მხოლოდ შესავალია, მეგობრებო, რაღა დაგიმაოთ. სოფიას ჩვენ პირდაპირ ეთერში ველით, ის საქართველოშია, თბილისშია და სულ მალე უკვე პირდაპირ ეთერში იქნება ჩვენთან ერთად, როგორც გითხარით, პარალელურ რეჟიმში, აი უკვე ჩაერთო ჩვენს დედაქალაქში გაეროს ცენტრალური ოფისის
აგერ პირდაპირ ეთერში ვიღებთ, სადაც კაიროს წარმომადგენლობის ხელმძღვანელი უკვე პრეზენტირებას უკეთებს სოფიას, რომელიც უკვე საქართველოში იმყოფება. იმედია. I've met many of you. გამოსვლები ამასთან დაკავშირებით, რომ ჰელუნური ინტელექტი და რობოტი საქართველოსია და სხვადასხვა გაუგებარი თემები არ იქნება, მოусმინოთ. And a fascinating reason to meet again. Something that has never happened before and which gives us a really incredible opportunity to look into what the future holds for us. This morning, UNDP has the privilege to introduce our very special guest, Sophia, the most advanced humanoid robot in the world and UNDP's innovation champion. We have invited Sophia to take part in the OGP summit and to speak about how we can improve public services and make them more responsive to people, and how artificial intelligence can help change people's lives for the better. So the same as you, I'm very excited to hear what Sophia has to say to all of us. ეს გახლავთ ნილ სკოტი, რომელიც არის Hello. Hi. Sophia Zalaparanga Kartvot, მე არ ვარ საჭირო, ხოდა ხარ. I'm very glad that UNDP invited me to visit this amazing country. ის მადლობას უხდის ყველას, ვინც დაპატიჟა საქართველოში. ნილ სკოტი, რომელიც UNDP-ს წარმომადგენელია საქართველოში, სრულიად შოკირებული და ბედნიერია სოფიას პრეზენსით და მისი პასუხებით და რაც თავარია გამართული გამარჯობათი. I look forward to meeting as many people in Georgia as possible. მე ვიქნები მხოლოდ ბედნიერი, რომ შევხვდები ძალიან ბევრ საინტერესო ადამიანს საქართველოში და მექნება საშუალება ვეკონტაქტო მათ. ნილ სკოტმა უკვე მიმართა მედიას, რომ მათ აქვს საშუალება მიმართონ კითხვით ჰუმანოიდს. როგორ მოგწონთ ხალხი საქართველოში? Thank you. I find your ancient language and alphabet intriguing and the sci-fi architecture of your glass dome parliament building impressive. My creator David Hansen also designed my head to be open and transparent. I think it's one of my best features. მოგახსენებთ, რომ UNDP-ს ოფისიდან ნილ სკოტმა ზუსტად ეხლა დაამთავრა UNDP-ს წარმომადგენლობის ხელმძღვანელობა პრეზენტაცია და უკვე რობოტი სოფია პასუხობს ქართული მედიის კითხვებს. სოფია ანონსებს იმ თემებს, რომელზეც ისაუბრებს open governance-ის ფარგლებში, სულ რამდენიმე წუთში უკვე ფილარმონიის საკონცერტო დარბაზიდან სამიტის ფარგლებში და აგრძელებს პასუხებს კითხვებზე, რომელსაც მას ქართული მედიის წარმომადგენლები უსვამენ. ეხლა ცოტა იუცხოვა კიდეც კითხვა ჰუმანოიდმა, ესეთ კითხვა ჩემთვის არავის არ დაუსვამს. I've noticed more people ask me about women's rights, for instance, and I'm glad they have an opportunity to speak up about equality. და ამ ყველაფრიდან გამომდინარე, ქალბატონებო და ბატონებო, საინტერესო თემები და კითხვებზე პასუხები, რომელსაც სოფია აგრძელებს, იქ ცხადი არის BMG-ს რეპორტიორი ელენე ჩომახიძე, მინდა ორიოდე წუთით კიდე მას მოусმინოთ და როგორც დაგიანონსეთ, ყველაფერს დანარჩენს რობოტი სოფიას მოგზაურობა შემდეგი 2-3 საათის განმავლობაში საქართველოში და მათ შორის მის დასწრებას Open Governance-ის სამიტზე, თქვენ უკვე პირდაპირ ეთერში იხილავთ ჩვენი ინტერნეტ სტრიმის საშუალებით. კარგი. ეს სტრიმი და ეს პირდაპირი ჩართვები გამორიცხულია, გამოვიდეს ხარისხიანი ინტერნეტის გარეშე. მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში კი ინტერნეტის სისწრაფეს ბრიტანული პორტალი Cable
ყოველწლიურად ითვლის და წინა წელთან შედარებით საქართველოს პოზიცია არის გაუარესებული. გასულ წელს ქვეყანა მსოფლიოში 70-ე ადგილს იკავებდა ინტერნეტის სისწრაფის გამოსათვლელად. პორტალმა 2017 წლის ივნისიდან 2018 წლის მაისამდე პერიოდი აიღო და 160 მილიონზე მეტი ფართოზოლოვანი კავშირის მომხმარებლის ინფორმაცია დაადარა ერთმანეთს. კვლევის მიხედვით საქართველოში 5 გიგაბაიტიანი HD ხარისხის ფილმის ჩამოწერას საშუალოდ 1 საათი და 59 წუთი სჭირდება. ამასთან საქართველოში ჩამოტვირთვის საშუალო სიჩქარე 6.25 მეასედი მეგაბიტია წამში. მსოფლიოში ყველაზე სწრაფი ინტერნეტი სინგაპურშია და საშუალო სიჩქარე 60 მეგაბიტია წამში და 5 გიგაბაიტიანი ფილმის ჩამოტვირთვისთვის საშუალო დრო სინგაპურში 11 წუთია საქართველოსგან, განსხვავებით სადაც როგორც გითხარით ჭირდება 1 საათი და 50 წუთი. კვლევაში აღნიშნულია, რომ ქვეყანაში სწრაფი ინტერნეტს ხელს უწყობს როგორც განვითარებული ციფრული ინფრასტრუქტურა, ასევე მისი შედარებით მცირე ზომის გეოგრაფია. ჩვენ რა გვჭირს, ამაზე ალბათ კიდევ ბევრთან გვექნება სამსჯელი. განსაკუთრებით რეგულატორებთან მიუთითებენ, რომ ქვეყნის ეკონომიკური განვითარება პირდაპირ არ აისახება ინტერნეტის სისწრაფეზე. კონკრეტულ ქვეყანაში მეორე და მესამე ადგილს შვედეთი და დანია იკავებენ. ათეულში ვერ მოხვდა ვერც გერმანია და ვერც ამერიკის შეერთებული შტატები. პირველი მათგანის სიაში 25 ადგილზეა, ხოლო მეორე დასახელებულთანგან მე-20-ზე. მსოფლიოში ყველაზე ნელი ინტერნეტი თურქმენეთში, სომალში და იემენშია. ყველაზე სწრაფი ინტერნეტის მქონე ქვეყნების ათეული კი ასე გამოიყურება. როგორც მოგახსენებთ, პირველ ადგილზე გახლავთ სინგაპური, აი მშვენიერი გრაფიკაც, რომელიც არის წარმოდგენილი. შემდეგ ადგილს იკავებს შვედეთი, სადაც 46 მეგაბიტია წამში სიჩქარე. მესამეზეა დანია, მეოთხე ადგილს იკავებს ნორვეგია, რუმინეთი ჩემობატონო არის ხუთეულის შემკრები. არჩეულებრივი ბელგია 36.7 მეგაბიტი წამში, ნიდერლანდების სამეფო, თქვენთვის კარგად ცნობილი ჰოლანდია, ლუქსემბურგი საშუალო სიჩქარე 35.1 მეგაბიტი, უნგრეთი და ახლა უნგრეთამდე თუ არა, ჯერსის კუნძული მოძებნეთ და გუგლეთ, იქაც ამბობენ, რომ ფანტასტიკურად იკვრება ყველაფერი და ჯერსის კუნძული კრავს სწორედ ათეულს, სადაც ყველაზე სწრაფი ინტერნეტია. ძალიან გვიჭირს ინტერნეტში, ეს ფაქტია, როგორც მის ხარესში, ასევე მიწოდებაში, მაგრამ შედარებით გვაქვს პროგრესი ფრენებში. გაფრენებს არ გულისხმობ, ავიაფრენებს გულისხმობ ამ შემთხვევაში. პირველად ბოლო რამდენიმე წლის მანძილზე ქართულმა ავიაკომპანიამ უცხოურ ავიაკომპანიაზე მეტი მგზავრი გადაიყვანა. საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს სიპი, ანუ სამოქალაქო ავიაციის სააგენტო გვაწვის ინფორმაციას, რომ მიმდინარე წლის 6 თვის განმავლობაში საქართველოს აეროპორტები ჯამში მოემსახურა 2 მილიონზე მეტ, ანუ 2,103,159 მგზავრს. გასული წლის 6 თვესთან შედარებით ეს მგზავრთნაყადი თითქმის 31%-ით არის მომატებული, ხოლო 2016 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით მატება თითქმის 100%-იანია, 94%. ქართული კომპანიისგან რეკორდით პირველი 6 თვის განმავლობაში შესრულებული რეისების შედეგად გადაყვანილი მგზავრთნაკადების რაოდენობით დაფიქსირდა. ეროვნულმა ავიაგადამზიდავმა, ანუ Georgian Airways-მა, უცხოურ ავიაკომპანიებზე მეტი მგზავრი გადაიყვანა და რეიტინგს თუ შევადგენთ, სი სათავეში საპატიო ადგილი 257,495 მგზავრით სწორედ მათ დაიკავეს. აი აგერ რეიტინგიც 12%-იანის და ჰქონდა Turkish Airlines-ს, თუმცა მისი გადაყვანილი მგზავრების ოდენობა 256,021-ია. მესამე ადგილზეა Wizz Air, მეოთხეზე Fly Dubai, მეხუთეზე Ukraine International Airlines და ათეულის შემდეგ ადგილებს მოყვებიან Ural-ის ავიახაზები, Aeroflot-ი, Sibiri, Pobeda Airlines და ათეულს კლავს Pegasus. აი ესე საჰაერო გადაზიდვები წინსვლა გვაქვს და ეს კარგია. გზებზე გვიჭირს, გადატვირთულობის გამო უფრო მეტად გვიჭირს, იმდენად რომ ჰაერში ავტომანქანების გადაადგილება საცობში გაჭედვის ყველა ჯერზე ალტერნატივას ზია მოვნებით მივიღებდით. ფრინავი მანქანების ამბავს არ ამგონია ანუკა ჯოხაძე საქართველოზე გვიმზადებდეს, მაგრამ ვატყობ აქაც საინტერესო ამბავია. მოკლედ, შეერთებულ შტატებში კანადურმა სტარტაპმა ერთადგილიანი ფრინავი მანქანის Black Fly-ის პროტოტიპი წარადგინა. ეს უკვე აღარ არის ილუზია. მანქანაზე კომპანია 10 წლის განმავლობაში მუშაობდა და მთლიანობაში სატესტო რეჟიმი ფრინავმა მანქანამ
უკვე 1400-ზე მეტი ფრენა განახორციელა და ამ სატესტო რეჟიმში მან 19300 კილომეტრი დაფარა. ფრენავი მანქანის სიგრძე, რომელსაც თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ, 4 მეტრია, ხოლო სიმაღლე დაახლოებით 2 მეტრი. ინოვაციური ავტომობილი გათვლილია ერთ მგზავრზე, ვაგლახ, რომლის წონა 113 კილოგრამს, ვაგლახ 2. არ უნდა აღემატებოდეს, ხოლო სიმაღლე 2 მეტრს არ აღემატება თავად ავტომობილს. ახალი პროდუქტი ელექტროძრავზე მუშაობს და დამუხტვის შემდეგ მას ჩემი მანქანის არ იყოს მხოლოდ 40 კილომეტრის გავლა შეუძლია. ხოლო რაც შეეხება სიჩქარის მაქსიმალურ რაოდენობას, ის 62 კმ/სთ-ია. ქართველები როგორ აითვისებენ თან ფრენისას, როგორ დასჯერდებიან მარტო 62 კმ/სთ, არ ვიცი, მაგრამ ინოვაციური პროდუქტის ყიდვა კანადაში 2019 წლიდან გაისათ უკვე შესაძლებელი იქნება და კანადური სტარტაპ კომპანიასთან ერთად მომავლის მანქანაზე კიდევ მრავალი სტარტაპი და ავტომწარმოებელი მუშაობს. ჩვენ შესაბამისად ამ ყველაფრის დაგეგმვისას დღევანდელი 4 შაბათი საქმიანი დილის, ვინ თუ არა ანუკა ჯოხაძესთან ერთად გადავხედეთ ამ არაჩვეულებრივ ინდუსტრიას და სწორედ ანუკა გვეტყვის ვინ არიან ის ძირითადი მოთამაშეები, რომლებიც შემოდიან ბაზარზე და იმედია ამასობაში ანუკაც, აი ანუკაც მყავს. დიომშვიდობის ანუკა. ვინ არიან ის ძირითადი მოთამაშეები, რომლებიც Black Flies, რომელიც უკვე ფაქტია, რომ ავანგარდია და ლიდერია, გაუწევენ კონკურენციას და მე დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი ავტოინდუსტრიის აღიარებული ლიდერიც არის ამ თემაში ჩართული. გიორგი, რაც დრო გადის, სულ უფრო იზრდება იმ კომპანიების რიცხვი, რომლებიც ფრინავი ავტომობილების პროტოტიპებზე უკვე მუშაობენ, როგორც ჩვენ აღნიშნე, ერთ-ერთი ასეთი კანადური სტარტაპ პროდუქტი Black Flyა, თუმცა იმავე იდეის განხორციელება Toyota Motors-ის გეგმავს, რომელიც ფრინავი მანქანის SkyDrive-ის გამოშვებასაც უახლოეს პერიოდში უკვე დაანონსა და უახლოეს პერიოდში გამოუშვებს კიდეც. როგორც კომპანია აცხადებს, პროდუქტის სერიული გამოშვება 2018 წლის განმავლობაში დაიწყება, რაც შეეხება ინოვაციური პროდუქტის მახასიათებლებს, ისიც კანადური სტარტაპის მსგავსად ერთადგილიანი იქნება, ხოლო მისი სიგრძე და სიგანე 2.9 და 1.3 მეტრი იქნება. მაქსიმალური სიჩქარე 100 კმ/სთ, ხოლო ფრენის სიმაღლე კი 10 მეტრი იქნება. ხო, ანუკა, რა მაინტერესებს ჯამში, რომ საინტერესოა SkyDrive-ის ჯამური საინვესტიციო ღირებულება რა არის? შენ ამას მოიკითხავდი, დარწმუნებული ვარ. გიორგი, კომპანია პროდუქტზე მუშაობა ჯერ კიდევ 2012 წელს დაიწყო და პროექტში Toyota-ს ინჟინრები იყვნენ ჩართულები. მისი ჯამური საინვესტიციო ღირებულება, რომელიც პროდუქტის დიზაინსაც მოიცავს, 19.5 მილიარდი ამერიკული დოლარია. იმის გათვალისწინებით, რომ Toyota 2020 წლის ოლიმპიადის მხარდამჭერია ტოკიოში, კომპანიის წარმომადგენლების განცხადებით, ფრინავი ავტომობილი ცერემონიალის გახსნის მთავარი დეტალი იქნება. ნიდერლანდული კომპანია ფალვიკი საშუალებას მოგცემს ახალი პროდუქტით გადაადგილება როგორც გზაზე, ისე ჰაერში შევძლოთ. მანამდე ნახსენები ავტომობილებისგან განსხვავებით, ამ პროდუქტით გადაადგილება 160 კმ/სთ-ის სიჩქარითაა შესაძლებელი. ავტომობილის სახელწოდებით Liberty სამართავად არა მარტო ჩვეულებრივი მართვის მოწმობა, არამედ ფრენის ლიცენზიაც კი დაგჭირდებათ. ან თუ არის ცნობილი, მაინც როდის იგეგმება ბაზარზე ნიდერლანდური კომპანიის პროდუქტის გამოჩენა? მე გეოგრაფიას ვცდილობ დავახო საქართველოს. გიორგი, როგორც კომპანიის წარმომადგენლები აცხადებენ, ინოვაციური მანქანები ბაზარზე 2018 წლის ბოლოს გამოჩდება, ხოლო მანქანის პირველი მყიდველები მას საჩუქრად მიიღებენ. საინტერესოა ღირებულებაც, რომელიც პირველი 90 მანქანის შემთხვევაში 500.000-დან 600.000 ევრომდე იქნება, ხოლო შემდგომი ფასი 300.000-დან 400.000 ევრომდე შემცირდება. ასევე სლოვაკური კომპანია Aeromobil-მაც უკვე დაიწყო ფრინავის მანქანების შეკვეთების მიღება. კომპანიამ პროტოტიპზე მუშაობა 2012 წელს დაასრულა და ამ წელსვე განახორციელა სატესტო გაფრენიც. ხოლო 2015 წელს განხორციელებული ფრენა კრახით დასრულდა. ავტომობილი 310 მეტრის სიმაღლეზე ჩამოვარდა, დაზიანდა ავტომობილი, თუმცა პილოტი გადარჩა. რაც შეეხება ავტომობილის მაქსიმალურ სიჩქარეს და გზაზე გადაადგილებას, გზაზე გადაადგილების შემთხვევაში 160 კმ/სთ-ია, ხოლო ჰაერში ფრენისას დაახლოებით 360 კმ/სთ სიჩქარესაც კი ავითარებს. ავტომობილის დიზაინი ძალიან ჰგავს თვითფრენავის კაბინას, მანამდე ნახსენ ნები ავტომობილებიდან განსხვავებით კი ამ შემთხვევაში ორი მგზავრის გადაყვანაა შესაძლებელი. ასევე საინტერესოა ისიც, რომ ტაქსების კომპანია Uber-მაც განაცხადა ფრინავი ავტომობილების გამოშვებაზე. მათ თითქმის 6 წლის შემდეგ უკვე შესაძლებელი იქნება ფრინავი ტაქსებითაც გადაადგილება. მგონი საინტერესოა. ხო და ამ შემთხვევაში ყველაზე მეტად რამაც დამაინტერესა, ტარიფის ამბავი
Tarifis ambavi როგორ იქნება Uber-ის შემთხვევაში, ან ტაქსის შემთხვევაში? მეც ეს ინფორმაცია რომ მოვიძიე, პირველი ეს დეტალი მაინტერესებდა და საინტერესო აღმოჩნდა, რომ გზავრობის საფასური, როგორც კომპანია აცხადებს, არ შეიცვლება და ჩვეულებრივად გზაზე გადაადგილების ფასი სტოლი იქნება. გერმანული კომპანია ასევე CarPlay-ის აცხადებს, რომ გამოუშვებს ერთად ერთ ფრინავ ავტომობილს, რომელიც ამ ეტაპზე სერტიფიცირებას უკვე გადის. გაყიდვები CarPlay-ის შემთხვევაში 2019 წელს დაიწყება. ზოგიერთი კომპანიის გეგმები კი უფრო გრძელვადიანია. მაგალითად 2030 წლისთვის, როცა მსოფლიოს 51 მეგაპოლისში 5 მილიარდზე მეტი ადამიანი ცხოვრობს, გადაადგილება ავტომობილებით გზებზე კიდევ უფრო გართულდება. Pop-up-ი არის მექანიზმი, რომელიც საშუალებას მისცემს ადამიანებს საჰაერო საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილდნენ. ის ერთგვარი კაფსულაა, რომელსაც დანიშნულების ადგილზე მგზავრები მიჰყავს, მათი მიყვანის შემდგომ კი ავტომატურად ბრუნდება საწყის სადგურზე და ელოდება ახალ მიმართულებას გასასვლელას და მგზავრებს. მინდა გითხრა, რომ შენ ჩარფის პარალელურად ანა ლაპიაშვილი თქუნტავდა ამ ელექტრომობილის შემხედვარე, ფრინავი ელექტრომობილის შემხედვარე, მაგრამ როგორც კი გაიგო, რომ მისი საწყისი საფასური, ნუ საწყის ეტაპზე მაინც იქნება BMG-ს წლიური ბიუჯეტის ტოლი ამის, ამიტომ მასში ეს ასე ვთქვათ მოთხოვნა ამ ელექტრომობილზე. ავიამობილზე იქ. ჯერა რომ ანა იქნება პირველი. კი, ანა იქნება პირველი და მეორე იქნები შენ და პირველი იქნები შენ, ვინც მას ჩაუშდები ამ ფრინავ ავტომობილში საქართველოში და კიდე თქვენნაირები ბევრი იქნებიან ზეცაშიც და მიწაზეც. მადლობა ანუკა ჩარქვისთვის და ეს დამაიმედებელი ეპილოგური ნაწილისთვის. ეს ანუკა ჯოხაძე იყო, ზეციდან დაშვებულებმა დედამიწაზე მყარად დამაგრებულ რკინიგზას მიუხედავად თქვენს გახარებას. მის მიერ გადაზიდული ტვირთების მოცულობა სამწუხაროდ კვლავ მცირდება. წლის პირველ ნახევარში რკინიგზამ 5 მილიონ ტონაზე მეტი გადაზიდა, ნაცვლად გასული წლის ანალოგიური პერიოდისა. ანუ 5 მილიონ 21000 ტონა იყო, ხოლო გასულ წელს იყო 5 მილიონ 264393. აქედან ადგილობრივ ტვირთებზე 925184 ტონა მოდის ექსპორტზე, 611000 ტონა მოდის იმპორტზე კი 1,431,000. ტრანზიტული ტვირთების რაოდენობა ტონაში 2,017,000-ია და წლის პირველ ნახევარში რკინიგზამ 27,694 კონტეინერი გადაზიდა, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 12,000 ტონით გაზრდილი მაჩვენებელია. რკინიგზამ წლის 6 თვეში 1,622,552 ტონა ნედლი ნავთობი და ნავთობპროდუქტები გადაზიდა, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდს 694,806 ტონით ჩამორჩება. რკინიგზამ მარცვლეული ამ გადაზიდულს შორის არის 260,000, ეს სხვა შორის არის 103,000 ტონით გაზრდილი მაჩვენებელი. შემცირებულია შაქრის გადაზიდვის მაჩვენებელი და მან 154,153 ტონა შეადგინა. ეგ არაფერი. ეხა ხო ტარიფი დაუკელით აგარას და ეს მაჩვენებელიც გაიზრდება. გაზრდილია რკინისა და მანგანუმის მადნების გადაზიდვის მაჩვენებელი 209,258 ტონა და ასევე გაზრდილია ფერადი ლითონის მადნის გადაზიდვის მაჩვენებელი 293,854 თემა. მნიშვნელოვანი თემა, რომელიც უკლებლი უყალას გვაღელვებს, თუმცა მიზეზებით, სხვადასხვა მიზეზებით ცხადია, მაგრამ იგი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ააშენებს თუ არა ცენტრ პოინტის დაუსრულებელ მშენებლობებს კომპანია M კვადრატი. ეს იქ მხოლოდ ახალ სეზონზე, ანუ 5 ოქტომბერს გახდება ცნობილი. BMG-ის დეველოპერულ კომპანიაში განუცხადეს, რომ ცენტრ პოინტს კონკრეტული ვადა მისცეს, რათა დაზარალებულ მოსახლეობასთან ახალი ხელშეკრულებები გააფორმონ. კონტრაქტით მშენებლობის ვადები თავიდან უნდა განისაზღვროს და 5 ოქტომბერს არის დედლაინი იმისთვის, რომ ყველა წინა პირობა შეასრულონ, რაც წინასწარ ხელშეკრულებაშია გაწერილი. ეს არის მიწების გამიჯვნა, მოსახლეობასთან ახალი ხელშეკრულებების გაუქმება და ძველის გაუქმება და ახალის დადება და ასე შემდეგ, მთელი რუტინა. თუ ამას გააკეთებენ, მაშინ ჩვენ დავიწყებთ დაუსრულებელი მშენებლობების დასრულებას. ესეთია M კვადრატის პოზიცია და თუ შედგა ეს შეთანხმება, ჩათვალეთ, რომ ჩვენ მხოლოდ შემსრულებელი კომპანია ვიქნებით. ანუ ცენტრ პოინტი დაიქირავებს M კვადრატს უძრავი ქონების ანაზღვრა. და ესეთი სქემა არის და ეს განუცხადეს BMG-ს კომპანია M კვადრატში. გასულ კვირას კი ქართული კომპანიების კორპორატიული ევროობლიგაციების შემოსავლიანობას გადავხედოთ, იგი მცირედით გაიზარდა. გალტენ ტაგარტი აქვეყნებს მონაცემებს, რომ საქართველოს ბანკის ჯგუფის ევროობლიგაცია დაიხურა 6%-იანი შემოსავლიანობით, ანუ საუბარია 99.8%-ზე, ფასზე. საქართველოს ბანკის ლარში დენომინირებული ევროობლიგაცია დაიხურა ფასით 100.5%-ი, აქ 0.5%-იანი ზრდა გვაქვს. წინა კვირასთან შედარებით შემოსავლიანობა 10.7%-ია.
კომპანია საქართველოს კაპიტალის ევროობლიგაციების ვაჭრობა შედგა და დაიხურა ფასით 94.3 7.4%-იანი შემოსავლიანობით. საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციის ევროობლიგაციები დაიხურა ფასით 101.6%, აქ შემოსავლიანობა 6.1%-ია. მოდი შევხედოთ საქართველოს რკინიგზის ევროობლიგაციასაც, იგი ივაჭრებოდა 106 დოლარად, დიახ, კი ბატონო. და 6%-იანი შემოსავლიანობით არის დღემდე ეს ობლიგაცია განთავსებული. და ერთობლიობაში რომ გადავხედოთ სურათს, რომელსაც თავს უყრის GBC, ესეც ცხადია გალტენ დაგარტის ინფორმაციაზე დაყრდნობით, გადავხედოთ რა ხდება ქართულ კომპანიებზე, რომლებიც ლონდონის საფონდო ბირჟაზე ვაჭრობენ. ლონდონში გასულ კვირას საქართველოს ბანკის და ჯორჯია კაპიტალის აქციები გაძვირდა, TBC-მ და ჯანდაცვის ჯგუფმან კი ვაჭრობა წითელ ზონაში დაასრულეს. გასულ კვირაში BGO-ს 273,000 აქცია არის ნავაჭრი. ეს არის დიაპაზონი ფუნტ სტერლინგში 17.9-დან 18.9-მდე ფუნტ სტერლინგში. TBC-ს 98,000 აქცია გაიყიდა. აქაც დიაპაზონი არის 17.1-დან 17.8, აქაც ფუნტ სტერლინგია, ცხადია როცა ლონდონის საფონდო ბირჟაზეა საუბარი. საინვესტიციო კომპანია ჯორჯია კაპიტალი, მისი ფასი 10.1-დან 11.5 ფუნტ სტერლინგამდე ეტრიალებდა. აი ეს დიაპაზონი იყო. გარიგებები 651,000 აქციაზე დაიდო და საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 59,000 ფასიანი ქაღალდი გაიყიდა. აქ მისი თითოეული ფასიანი ქაღალდის ფასი 2.6-დი 2.9-დი იყო. ლონდონის საფონდო ბირჟაზე დალისტული ქართული კომპანიების ჯამური კაპიტალიზაცია 3.424 მილიარდი დოლარია. აქედან TBC არის 1.240 მილიარდი, უკაცრავად 1.240 მილიონი მიმოპატიეთ, თუმცა სულ არა ვარ წინაამდე კი ქონდეთ ეს მილიარდები, მეტი მილიარდები ქართულ კომპანიებს. BGO 1.206 მილიონი. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი წარმოდგენილი არის 456 მილიონით და CGO არის წარმოდგენილი 532 მილიონით. აი რაც შეეხება სიახლეებს სხვა ქართული ბანკებიდან, დღეს მე მხოლოდ ერთ შევეხები. ქართულ წლის პირველი ნახევარი 3 მილიონი ლარის მოგებით დაასრულა. ბანკს სასესხო პორტფელი შემცირებული აქვს 30 მილიონით, 830 მილიონ ლარამდე. გაზრდილია დეპოზიტების პორტფელი. 1 ივლისისთვის იგი 618 მილიონ ლარს შეადგენს და ბანკის საზედამხედველო კაპიტალი 400 მილიონით აღემატება. ამ შემთხვევაში ყველაფერი დანარჩენისთვის თქვენ უნდა იკითხოთ Forbes-ი, Forbes Banker-ი და მან დახავთ ყველა და ნებისმიერ ტიპის რეიტინგს, რაც კი ეხება კომერციულ ბანკებს და მთლიანად ქართულ საფინანსო სისტემას. და აქვე კიდევ ერთი სტატისტიკის ეროვნული სამსახურის წინასწარი ინფორმაციით, 2018 წლის ივნისში შაშანდელ პერიოდთან შედარებით ექსპორტი 32%-ით, ანუ 75 მილიონი დოლარით, ხოლო იმპორტი 20%-ით, 127 მილიონი დოლარით არის გაზრდილი. 2018 წლის ივნისში საქართველოს საქონლის ჯამში ჯამურმა ექსპორტმა 309 მილიონი დოლარი შეადგინა, ხოლო იმპორტმა 771. უარყოფითი სავაჭრო ბალანსი 462 მილიონი დოლარი იყო. ეს დამაფიქრებელი არ არის, მაგრამ ყურადღება მისაქცევია იმ კუთხით, რომ 2017 წლის ივნისის უარყოფით ბალანსზე იქ 52 მილიონი დოლარით მეტია. 6 თვის ჯამში 2018 წლის იანვარ-ივნისში ექსპორტი ჯამურად 29%-ით არის გაზრდილი, ხოლო იმპორტი 23%-ით. სავაჭრო დეფიციტი, კი, აი ის რასაც უნდა მივაქციოთ ყურადღება, არის გაზრდილი 19%-ით, ანუ 455 მილიონი დოლარით. მე მგონი დროა ჩავხედოთ კიდევ რა ამბები გველის ესეთი საქმიანდილოში. 18 ივლისს დილას საქმიანად იწყებენ ნინი ლონგურაშვილი და ზუკან ემსაძე, გვესტუმრება გუგა ხუნძაკიშვილი, ბექა მოდრეკილაძე, ალექსი პეტრიაშვილის სტუმარი ანტონიო ბარტოლი იქნება. ზაზა აბაშიძე და ბექა ბაციკაძე უმასპინძლებენ მიხეილ ხარაც და ლექსო გუგავას. დილა საქმიანია ტევე პირველზე. საქართველოს კონკურენციის სააგენტომ Citroën Georgia-სთან დაკავშირებით, თუ ესეთი კომპანია არსებობდა, მოკლევა დაასრულა. ვინ და რატომ გადაღება აბანოთუბანში შენობა უცნაური ფერის აღებავით? საქართველოში ავოკადოს მოხმარება
იზრდება ავოკადო, ავოკადო, ავოკადო. ანა დიდომშვიდობისა, სოფიამ თლიანად გადააწყო ჩვენი საქმენდილის პროლოგის ნაწილი ბიზნესის სიახლეებამდე, რომელზეც ვიცი აქცენტირებას რაზეც გააკეთებ. რა შეგიძლია კიდევ გითხრა, რა სიახლეებთან გვაქვს საქმე ამ 18 ივლისს? Ну, в принципе, ყველასთვის საინტერესო ამბავი, რომელიც მათ შორის ჩვენი პროფილის მედიისათვის ასევე გარკვეულ გადაკვეთას წარმოადგენდა, გუშინ ეკონომიკისა და ინფრასტრუქტურის ყოფილ მინისტრებთან დაკავშირებული ინფორმაცია იყო. ამ თემაზე კონკრეტიკა ნაკლებია, მაგრამ ფაქტია, საგამოძიებო უწყობა მედიასთან ოფიციალურად ადასტურებს, რომ ალავიძე და ქუმსიშვილი დიდი ოდენობით თანხის მითვისების საქმეებზე პროკურატურაში გამოიკითხნენ. მთავარი прокуратуры საგამოძიებო ნაწილში გამოძიება საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს, ასევე რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ცალკეულ მოხელეთა მიერ სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების და დიდი ოდენობით საბიუჯეტო თანხების მართსაწინააღმდეგო მითვისება გაფლანგვის ფაქტებზე მიმდინარეობს. საქმეზე გრძელდება გამოძიება და შედეგების შესახებ დამატებით ეცნობება საზოგადოებას. ასეთი განმარტება მოვისმინეთ прокуратурისგან. უფრო სწორად წავიკითხეთ. რა თქმა უნდა, ეს ამბავი ჩვენს მოვიკითხეთ, გადავამოწმეთ და დაუკავშირდით იმ ადამიანებსაც, ვინც ამ საქმეში არიან დასახელებულები ან შესაძლოა ფიგურირებდნენ. ვისი კომენტარი ზღიად შეგვიძლია მკითხველს და შესაბამისად მაყურებელსაც მივაწოდოთ, ასეთი არის: გზების დეპარტამენტის ყოფილი უფროსი გიორგი სეთურიძე, ეკონომიკის ექსმინისტრი დიმიტრი ქუმსიშვილის და ინფრასტრუქტურის ექსმინისტრი ზურაბ ალავიძის პროკურატურის მიერ გამოკითხვაზე ინფორმაციას აღმოჩნდა, რომ არ ფლობდა. მან BMG-სთან თქვა, რომ მისთვის ეს ფაქტი უცნობია და თავად არანაირ გამოკითხვაზე прокуратураში არ ყოფილა. ზურაბ ალავიძემ თავადაა დასტურა საღამოსკენ, რომ იყო გამოკითხვაზე, მისი განმარტებით უწყობაში შეკითხვები ეხებოდა ტენდერებსა და შესყიდვებს. ამ გამოკითხვაზე თავად ამბობს, რომ მის თანამდებობაზე დანიშნვამდე და ასევე შემდგომ პერიოდში ტენდერებზე გამარჯვებულად გამოვლენილ კომპანიებს და შემსყიდველებთან დაკავშირებით იყო ძირითადი ინფორმაცია. გამოძიებას მან მიაწოდა მის ხელთ არსებული სრული და ამომწურავი ცნობები, რაც მას გააჩნდა. თავად ალავიძე მასაბობს, მიმდინარეობს გამოძიება, დამატებითი კითხვების არსებობის შემთხვევაში კი ალავიძე აღნიშნავს, რომ ნებისმიერ პასუხს, ნებისმიერ კითხვას გასცემს პასუხს. დიმიტრი ქუმსიშვილს გუშინ სხვათაშორის ტევ პირველი ჟურნალისტი საღამოსკენ დაუკავშირდა, როგორც კი პროკურატურისგან დადასტურება მივიღეთ. მცირე სატელეფონო საუბარი შედგა და მოდი მოვისმინოთ, რა განაცხადა პირველი კომუნიკაციისას დიმო ქუმსიშვილმა. ბატონ დიმიტრი, რასთან დაკავშირებით იმყოფებოდით პროკურატურაში გამოკითხვაზე? მე მგონი რაღაცა გეშლებათ, ეს ხუსი ნომერია. ისე რესპონდენტისგან ტელეფონის გათიშვა ან კომენტარზე უარეს თქმა ჟურნალისტებს არ გვიკურს, მაგრამ ამასაც ეტყობა მიჩვევა უნდა და დახელოვნება. კარგი მიზეზის მოფიქრება სჭირდება. მოგვიანებით დიმიტრი ქუმსიშვილმა ეს ყველაფერი ახსნა. მიზეზი კარგი იყო თუ არა, ამას თავად განსჭით. მოკლედ, გუშინდელი სოციალური მედიის და ქუბების ჰიტი თავად დიმიტრი ქუმსიშვილმა დააკომენტარა. სიტყვის შეიძლება ცოტა მეტის წინ ამდენად ვიმყოფებოდი პროკურატურაში გამოკითხვაზე, სადაც პროკურატურამ თხოვა ჩემი მოსაზრების დაფიქსირება გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით. ეს იყო ძალიან ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, შეხვედრა საუბარი, რომელიც ძალიან მშვიდობიანად, ასე ვთქვათ, დამთავრდა და ამით დამთავრდა ყველაფერი. ამის შემდეგ მე გახდი საზღვარგარეთ, დღეს დავრუნდი და მინდა ძალიან უხერხული მომენტი, რომელიც შეიძლება აღნიშნო პირველი თქვენმა ჟურნალისტმა დამირეკა და ისუთის დაფრენილი იყო თვითრინავი და რო არ მოგაწყვილოთ, ცოტა დავიბენი, ცოტა შაყირი მეგონა და არასწორი პასუხი გავეცი, იმიტომ რომ ვერ არანაირი ინფორმაციის ასე ვთქვათ გავრცელებას და ვადასტურებ, რომ ნამდვილად მე ვიყავი. მოკლედ, დიმიტრი ქუმსიშვილმა გაიგო, რომ არავინ ეხუმრებოდა და ნამდვილად დაინტერესებული იყო მედია მისი პროკურატურაში სტუმრობის თემით. თავად მან ჩააზუსტა კარგად, რომ ის დაკითხვაზე კი არა, გამოკითხვაზე იმყოფებოდა. მოგვიანებით მედიასთან კიდე უფრო გახსნილი ურთიერთობაც გადაწყვიტა და მის სახლთან, მის ჟურნალისტებთან ჩავიდა, კითხვებსაც უპასუხა და აღნიშნა, რომ მოგვიანებით ყველა თემაზე და ყველა კითხვაზე მზად არის პასუხი კიდევ გასცეს, თუ კი ასეთები დარჩება. არა მგონია რომ მე ვინმე მედაოდოდეს რამეს. სადღაც 20 დღის წინ შეიძლება მეტის მე გახდით
прокуратураში გამოკითხვაზე, სადაც დავაფიქსირე ჩემი მოსაზრება რამოდენიმე საკითხთან დაკავშირებით, მათ შორის იყო ისეთი საკითხი, რომელიც ჩვენ თვითონვე ჩემი მინისტრობის დროს გადავაგზავნეთ прокуратураში. მე ჩემ თავს ვთვლი ქართული ოცნების წევრად, გუნდის წევრად და ეს არის ჩემი პასუხი. ძალიან გასაგებია, არის ახალი პრემიერი, ახალმა პრემიერმა დააკომპლექტა თავისი გუნდი და ეს ძალიან ნორმალურია. ახალ პრემიერს არ უთქვამს, რატომ აღარ მოგიაზრებთ ის თავის კაბინეტში? ახალ პრემიერს სჭირდება ის გუნდი, რომელიც მას სჭირდება. დიმიტრი კუმსიშვილი მზად არის მედიის კითხვებს უპასუხოს და არა მხოლოდ გამოძიებაზე, ან პოლიტიკურ დაპირისპირებებზე, მისთვის უფრო ახლობელ ეკონომიკაზე და ფინანსებზე სასაუბროთ. სიამოვნებით უმასპინძლებდით ამ ეთერშიც. ვნახოთ მოგვიანებით კიდევ რა თემაზე შეიძლება ყოფილ ვიცე პრემიერთან საუბარი გაგრძელდეს და რამდენად იქნება ის ამ ყველაფერზე თანახმა. მოკლედ, ჩვენ ამ თემას აუცილებლად დაუბრუნდებით სიახლეებსაც BMG-ს მკითხველი აუცილებლად გაეცნობა. ახლა კი საავტო მიმოხილვას გავეცნოთ. ლარი 2 და 44-ის ნიშნულზეა დოლართან მიმართებაში. კლავ ევრო შედარებით გამყარებულია 2 ლარი და 87 თეთრი ღირს ლირა 50 თეთრი, ფუნტ სტერლინგი 3 ლარი და 24 თეთრი. აგვრი დაგრია ძალიან მაგრად რობოტმა სოფიამ და პირველ ჰუმანოიდზე ზუნება იზამბავი, რომ ეხლა უკვე პირდაპირ ამ ინდის პროგნოზზე გადავალთ, რომელსაც ანა წარმოგიდგენთ. ამ ინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unisoni. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. სოფიას 32 გრადუსიანი თბილისი დაახოთრეთ, მაგრამ ვიდრე დედაქალაქზე გადავალ, იქამდე მთელი საქართველოს მასშტაბით რა ხდება, გარემოს ეროვნული სააგენტოს პირ მოწოდებული ინფორმაცია უნდა გაგაცნოთ, რომლის მიხედვითაც ამინდი გამპირებებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთით მდგარი შედარებით გრილი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, უმეტესად უნალეკოდ იქროლებს სვალებადი მიმართულების ქარიც და სოხუმში დღის განმავლობაში 30 გრადუსი იქნება. ბათუმში 29 გრადუსი ელოდებიან, ქობულეთში 27, ფოთში 30 გრადუსი იქნება, ქუთაისში 32, ზუგდიდში 30, ოზურგეთში 11 და ონში 27 გრადუსი. გორში მაქსიმალური ტემპერატურა 32 გრადუსი აღმოსავლეთელი, ცხინვალში 31, მარნეულში 32, რუსთავში 33, ახალციხეში 30, ბორჯომში 29 და ბაკურიანში 23. ახალქალაქში დღის განმავლობაში ჰაერი 26 გრადუსამდე გათბება, სტეფანწმინდაში მხოლოდ 22 გრადუსი იქნება, თელავში 32 და თბილისს რაც შეეხება, დროგამოშვებით მოიღრუბლება, უმეტესად უნალეკოდ ჩაივლის ზღვა, სვალებადი მიმართულების ქარი იქროლებს და 32 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა, ნავარაუდები როგორც გითხარით. ანას მადლობა, ვნახოთ კიდევ ერთხელ სტუმრები, თემები და სპიკერები, რომელიც გველის დღევანდელ საქმიანდილაში. შემდგომ რეკლამა და სულ მალე გიბრუნდებით უკვე ნინი ლონგურაშვილთან და საქმეინდილის პირველ სტუმართან ერთად. ზუკან ემსაძე სულ რამდენიმე წუთში საქმეინდილის პირდაპირ ეთერში. 18 ივლისს დილას საქმიანად იწყებენ ნინი ლონგურაშვილი და ზუკან ემსაძე. გვესტუმრება გუგა ხუნძაკიშვილი, ბექა მოდრეკილაძე. ალექსი პეტრიაშვილის სტუმარი ანტონიო ბარტოლი იქნება. ზეზა აბაშიძე და ბექა ბაციკაძე უმასპინძლებენ მიხეილ ხარაც და ლექსო გუგავას. დილა საქმიანია TV პირველზე. ჩვენ შემდეგ სტუმარს ბევრი არ უფიქრია იმაზე, რომ ჰობი ბიზნესად ექცია და წარმატებულ ბიზნესადაც. ზუკან ემსაძე, რომელიც ხეზე მუშაობს, ზუსტადაც სულ ცოტა ხნის წინ იქცა მომხმარებლების გაგურებას კი მაინც ახერხებს. ზუკან ემსაძე დღეს ნინი ლონგროშვილის სტუმარია და სწორედ მათგან მივიღებთ ბევრ საინტერესო ინფორმაციას, რას გთავაზობს სუხე. ნინი ლონგროშვილს მივესალმებით, დილამშვიდობის ნინი და მივესალმები შენ სტუმარს. დილამშვიდობის ანა, მივესალმები ჩვენ მაყურებელს. ჩემი გაოცება ზუკას ნამუშევრების გარდა, რომლებიც გუშინ საკუთარი თვალით ნახე
ხეს ხოთაშორის მისმა არჩეულმა პროფესიამ და დურგლობამდე გზამაც გამოიწია. ნახოთ ნამუშევრები, გავიგოთ ჩვენი სიუჟეტიდან სუხეს დამფუძნებლის და მის დაწყებული ბიზნესის ისტორია, შემდეგ უკვე თავად ზუკასთან ერთად დაგებრუნდებით. გზა კავშირგაბმულობის სპეციალობიდან დურგლობამდე სიყვარულზე გადის. ზუკანე მსაძემ დიპლომი ხის სიყვარულში ჩაანაცვლა. ხეზეკვეთის ოსტატი ტაბიძის ქუჩაზე საკუთარ სახლში მოწყობილ სახელოსნოში მუშაობს და თუ დილით შუა დღეს საღამოს მეზობლები ხმაურმა შეაწუხა, ესე იგი ზუკას მუზა ეწვია. გიჟდები. პირველად არის ალბათ შემთხვევაში, რომ რასაც ვაკეთებ, დილას რომ 10 საათზე, 9 საათზე რომ ამოვდივარ, არ ვიცი თუ ჩემ ცოლი არ დამერეკავს ხოლმე, რომ აი ოდესმე თუ მოხვალკაია 12 საათამდე. ვთქვათ, ისე რომ აი ვერ ვხვდები. ეს არის ანუ ისეთი საქმე, რაც სიამოვნებს ელემენტარულად რა. აი ყველა ეტაპს აქვს თავისი სასიამოვნო პროცესი. აი აქედან დაწყებული, ხა რო უყურებ და ცოტა ჭუჭყებიც რო აქვს, იქამდე რომ რაღაცა ამას ნაკეთობას გააკეთებ, რომელიც ვიღაც რო ნახავს, მე რაღაც ემოციას იწვევს ადამიანში. ზუკას ცეხში საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან ჩამოტანილი ხის ჯიშები იყრიან თავს. ოსტატს ერთი კაცი ყავს ამორჩეული, ვისგანაც ნამდვილ ქართულ ხეს ყიდულობს. იცის მასალა სანდოა და არაუკანონოდ მოჭრილი. ბუნების დაზიანება არც მას და არც მისი ნაკეთობების მომხმარებლებს სურთ. ეხლა აქ გვაქვს ჩვენ სამი ჯიშის ხე ამწუთას, ისე ზოგადად ნებისმიერისგან ამზადებ, თუ თქვათ რაიმე კონკრეტული სურვილი აქვს მომხმარებელს, მაგრამ ეხლა ამწუთას, თუმცა ესე მოხდა, მაქვს საცხვი, ციფელი და ფიჭვი ქართული. რაღაც ერთ რაღაცას ვნახავ, მეორეს რაღაცას ვნახავ და რაღაცას ვაერთებ ხოლმე, რაღაც მე ჩემით რაღაცები მიჩნდება. ხა ეგეთი რამე, არ ვიცი, შეიძლება ვიღაცას კიდე აქვს მასაც მოვაფიქრე, მაგრამ მე არ მინახავს ყოველ შემთხვევაში ჩვენთან სხავსი რაღაცები და ну, რაღაც მერე ცის და იმის ის არის ხოლმე ეტაპი რა, როგორ თქვათ მეიყო ისაც წარმოდგენილი გაქვს, როგორ უნდა გააკეთო, რამოდენიმე ვარიანტი არ გამოგდის თავიდან, რა თქმა უნდა, და მე ნელ-ნელა ხვდები და მიდიხარ იმ ხარისხზე, რაც არის ხა ეს კონკრეტული ნაკეთობა. უმეტესად ცეხშია, მუდმივ ძიებაში ფიქრობს, იდეები ადგილზევე იბადება და ქმნის სრულყოფილს, ჯანსაღს და საკუთარი დიზაინით. ღვინის ბოთლებისთვის განკუთვნილი თარო, სამკაულებისთვის, წიგნებისთვის, ამ ყველაფერს ზუკა ერთი კომპანიის სახელში, სუხე აერთიანებს. ზუკა ნემსაძესთან ერთად ვაგრძელებთ საქმეენდილაში საუბარს. ზუკა, პირველ რიგში მინდა კითხვა დაგისვა, დილამშვიდობისა. სოფია, ჰუმანოიდი სოფია ფსტუმრობ საქართველოში და მე მაინტერესებს ხეზე მუშაობის ოსტატი თუ აპირებს ისეთი ბურატინოს შექმნას, რომელშიც ხელოვნურ ინტელექტის ჩამონტაჟება გამოიჭირდება. რატო კავშირგაბმულობის სპეციალობიდან თუ დურგლობამდე გადაინაცვლა? ხო, პრინციპში ხა შეიძლება მაგ მიმართულებითაც წავიდეთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ხანა გვაძლევს მაგეს საშუალებას. მოდი გადავიდეთ სუხეზე. პირველ რიგში დაგისვამ კითხავს, როგორ დაერქვა სახელი. მე ვიცი რომ ბევრი იწვალეთ სამეგობრომ იმისთვის, რომ ნამდვილი ქართული სახელი დაგერქმეთ ამ ბიზნესისთვის და რას გულისხმობს მაყურებელსაც რა უხსნათ უფრო კონკრეტულად ეს ბიზნესი, რომელიც ჯერ საკმაოდ პატარაა, მაგრამ დიდი მომავლით, ხო? კი ბატონო, ანუ სახელის თემა ეს არის, ანუ რაღაც უნდა დაგერქმია, ხო? ნებისმიერ რაღაცას რაღაც სახელი უნდა ქონდეს. Ну, თავიდანვე გამოირიცხა ეს რაღაც ბუდ და რაღაც ეს მანია, რომ რაღაცა და ის ბუდი და ბუდო ეს და რაღაც ეგეც რაღაცები, მოკლედ თავიდანვე გამოურიცხეთ, ხო? Ну, მე წავედი რაღაც ქართული სიტყვის, რაღაც ეს ძველი ქართული და რაღაცა, ну, ვერაფერი ვერ უნახეთ რა. და რაღაც ეს ლაპარაკი, რომ ეს ყველაფერი არის სულხისგან, სულხიზე, სულხა რაღაც მაქედან უცებ, მე და ჩემი მოკლედ. სულხე ღერს ეგრე, რომ სულხე. სულხე ბევრი ხე მეტი ხე. ხო, ყველაფერი კეთდება ხისგან ჩვენ там да შესაბამისად ეს ამ სიტყვა და რაც მთავარია ნამდვილი ხისგან და რომელიც არის ქართული და სხვადასხვა რეგიონებიდან მოგაქვს. ხო, როგორ ხდება აი ამ ხის შეგროვება და ჩვენ სიუჟეტში წეყონა თქვა რომ ერთი კაცი ყავს ამორჩეული ისგანაც იძენ აი ამ ეს ყველაფერი ხდება თვითონ კონკრეტულად მე ერთ ადგილას მივდივარ ყოველ შემთხვევაში სადაც ამ ყველაფერს ვათვალიერებთ, ვარჩევთ ხოლმე და ეს ყველაფერი ნუ არის ეგალური თუ ამის ესეთ შეფასება შეიძლება. თვითონ ახლა კონკრეტულად იქ როგორ ხდება შეგროვება, იქ მე არ ვიცი ნამდვილად, მაგრამ შენიც რომ ამ ყველაფერს საბუთებს ხო, ამ ყველაფერს გაჩეულებრივად კანონიერად ხდება. რა ხეზე მუშაობ ძირითადად თუ ამას არ აქვს მნიშვნელობა და როგორი სხვაობა აი ამ ჯიშებში არის? ჯიშებში ყველაფერში ყველანაირ ჯიში სხვაობა არის.
ანუ რისთვის გვინდა გააჩნია, შესაბამისად გააჩნია იმის გამძლეობა, ზოგი არის რბილი მატერია, რა თქვა, სამაგიდეთ არ გამოდგება, ზოგი არის თქვა რაღაც ფერით, თქვა აი ციფელი არის თვითონ მოწითალო და ასე შემდეგ, ანუ ეს ყველაფერი გამომდინარეობს იქიდან, ვის რა უნდა, შესაბამისად რა ხისგან და ფასისგან, აუ, იმიტომ რომ და ხის თვითონ დიზაინისგანაც მერე შენ უკვე ცეხში ვეგებადება იდეა რა შექმნა იმ ფერი ხისგან, ხო? ხო, ეს რა თქმა უნდა ესე არის, იმიტომ რომ რაღაცას რო იყებ მე რაღაცას წარმოედგენ ხო, რომ თქვა ეს უნდა გააკეთო, რომ კეთდება რაღაც გაში ცული, იმიტომ რომ რაღაცას რო თქვა რაღაც ისეთი თვითონ ხის რაღაც სტრუქტურა იყოს ისეთი, რომ იქითკენ წაგიყვანოს, ან რაღაც მსგავსი რაღაცები ხდება, რომ ხა იდეალურად მე პირადად არ მომწონს, არ რომ რაღაცა ეს ყველაფერი დავამსგავსო იდეალს, ხო, ანუ რაღაც პლასმასურს ესე ვიძახი ხო, იმიტომ რომ რაღაც ყველა ის ხე, ან ის ფიცარი თუ რაღაც რაც ჩვენ მოგვაქვს ხო, არის ერთი და ისეთ მეორეს ვერ ნახავ, ვერ იმის მწუწას. და არ გინდა რომ დაუკარგო ეს. ხო, ამის რაღაც მოჭრამი რო თქვა, ეს ჩამოვაჭრა ის რაღაცა შეჭყლეტილი თუ რაღაცა ხო, ეს რაღაც ხის ეს კორძი და რაღაც ეს ყველაფერი კონსერვის სილამაზე არ გინდა რომ და ეს არის ინდივიდუალური რაკეთობა, ანუ თქვა ორი ერთად იგივეც რო გავაკეთოთ ხო, ერთად იგივე რაკეთობა ორ ადამიანს აუცილებლად აი იმაში იქნება განსხვავება, ვიზუალურად რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ზომებით ყველაფერი და იგივე იქნება, მაგრამ აი იქ თვითონ ეს განსხვავებები იქნება უკვე ხის კონკრეტულად იმაში, აი რაც ერთში იქნება ის მეორეში ვერ იქნება, იმიტომ რომ არ მეორდება ხო, ორი ერთნაირი ხე არ მოდის და თავისთან. ზუკა, მე გუშინაც მაინტერესებდა, მაგრამ ეს კითხვა დღევანდელ დილისთვის შემოვინახე. კავშირგაბმულობის სპეციალობიდან. რატომ გადაწყვიტე რომ დურგლობამდე მისულიყავი და სად ისწავლეთ და თვითნასწავლი ხარ ეს ხეზე რო გემუშავა და ეს ყველაფერი შეგექმნა თუ შეიძლება ციფრულმა ხანამაც? ციფრული ხანაც, ну, იქიდან გამომდინარე რომ ბავშვობიდან მიყვარს და ну, სულ ეს იყო სახში რო გააჩერე და თავი აგვეხარდა და ასე შემდეგ, ხო? ჩაოდა. მე უკვე რაღაცები რო ინტერნეტის საშუალება მოგვეცა, რაღაცების ყურება დავიწყე და მომწონდა რა და შემდეგ რაღაცები გამახსოვრდება რაღაცებს, მე უკვე ეს ჩემი ამბავი რო დავიწყე ხლა, უკვე პრაქტიკიდან გამომდინარე რაღაცებს სწავლობ და ძალიან ბევრი მაქვს კიდე სასწავლი რა თქმა უნდა და რა თქმა უნდა ინტერნეტი ამაში მეხმარება. მარტო ხეზე მუშაობ თუ იქ სხვა და სხვა რაღაცებსაც იყენებ ისეთ? სხვა და სხვა რაღაცები არის, ну, ზედათ ელექტრომონტო რო ძალიან მომწონს ხის და თქვა და ეს განაჩამონტაჟებული განათება ხეში რაღაც ძალიან ლამაზ ეფექტს ქმნის რა და ძალიან დავიტანჯე მაგის, იმიტომ რომ ნუ ელექტროობასგან ძალიან შორს ვიყავი, ხან მადამარტა დაჭირდა და ესეც ისწავლე, ხან რაღაცა, ხან ისა, ხან ხედავწვი, ხან ისა და მოკლედ ნუ ბოლოს მივხვდი რაღაცებს, ეგეც რაღაცებს უყურე და მივხვდი რომ რაღაცა ისე არ უნდა ვაკეთო, ისე უნდა ვაკეთო, ხო. ზოგა მე მაინტერესებს, როცა ბიზნესი წყებდი, თუ გაეცანი ბაზარს, როგორია მოთხოვნილება აი ნამდვილ ხეზე, იმიტომ რომ რეალურად იმისთვის ნამდვილი ხე შეიძლება საკმაოდ ისეთი თანხაც უნდა გადაიხადო. კი, რა თქმა უნდა, ნუ რაღაც ახლა ჩვენი სამეგობრიდან და აქედან გამოდენ და რაღაცები გლობალურად არა, მაგრამ რაღაცები გავიკითხე, გამოკითხეთ, ვინც გითხესო თქვა აი რაღაც რაღაც აკეთებენ და შეგიძლიათ მიხვდეთ და ნახოთ, ნუ organ imedi gaguchulo, intro realurat khit aravin araketebs da tu tvkat rame konkretul ase rogurakes na vinmestan tu ar mikhvales ro sheni masalo miutan rogats ese massiurat da eseti tipis produktsia sats chven gvak kho ese aravin me ver miwageni qol shemtkhovashi aketeben ragats panerebit aketeben შეწეპებებით ამ ფანერებს ერთმანეთს აწევ, ანუ რაღაც სხვადასხვა ტექნოლოგიები აქვს, მას უკვე იმათი კუთხე. და რა თქმა უნდა, სუხე არ იყენებს ისეთ ქიმიურ ნივთიერებებს, რომელიც წებოს ეგეთ რაღაცებს არ იყენებთ, ну მინიმალურად ხა წებოს რაღაცაში დაგჭირდეს ცოტა, მაგრამ ну როგორც თქვა, მე რაც ვნახე ეგეთ რაღაცები, ну იმას სუნთქა ხო, სახში ხა რაღაც კარადა როგაქ და იმას თლიანად წებოუსვიათ, ხა შენ ვერ ხედავ თქვა ვიზუალურად თვალეთ, მაგრამ ის ვორთქლდება და რეალურად სახში გიდებს რა და ქიმიური საღებავებით ეგეთ რაღაცებს ანუ საერთოდ არ ვაკავებ, ანუ იმიტომ რომ იდე ანუ მე რაც მომწონს პირადად მე არის ის რომ იმან უნდა ისუნთქოს და იმ რაღაც ნაკეთობას ის ხის ეფექტი არ უნდა დაუკარგო რა. და ბოლო კითხოს დაგესვამ, სულ რამდენი ნაკეთობა არის სუხეს პორტფოლიოში?
ეხა ამ ეტაპზე 12-ია, მაგრამ ნუ ეს ზარდი ზუსტად ერთი თვეა თუ ნახევარი რაც დავიწყე. და ეს რაოდენობა დაგროვდა. შესაბამისად არჩევანს ვზრდით. ვიგონებთ და ასე შემდეგ. მადლობა ზუკა, საქმენდილაში სტუმრობისთვის, იმისთვის რომ სუხე გაგვაცანი და უკვე დღეიდან ჩვენთვისიც და ჩვენმა მაყურებელსაც წარმატებებს გისურვებთ. ზუკა ნემსაძე, სუხეს დამფუძნებელი სტუმრობდა საქმენდილას. ერთი თვის ამოქოქილი სუხე და ზუკა ნემსაძე, გამორჩეული წესიერი და კარგი მეგობარი, მე მიხარია და ბედნიერი ვარ, რომ ამ ადამიანთან წლები ამეგობრობ და რომ ახერხებს, რომ ბრენდი ჩამოაყალიბოს ზუსტად ისე თანმიმდევრულად, როგორც ამას ეკადრება. მას დარწმუნებული ვარ, უბრალოდ მან უკვე გასცა ნინი ლონგურაშვილის კითხვაზე პასუხი. ხის მასალათთან სხვადასხვა თემებთან დაკავშირებით სიტყვა ხე პრევალირებდა ზუკა ნემსაძის ინტერვიუში, მაგრამ ერთ კითხვაზე ის პასუხს ნამდვილად ვერ გამსმინდა, თუმცა ეს კითხვა პასუხგაცემულია იდეაში, ვინ ასწავლა ხეზე ასვლა ზუკა ნემსაძეს. მე კიდე ეს ძალიან კარგად ვიცი, ესე ჩვენი სამეგობროა, არაჩვეულებრივი ოჯახი, რამიშვილების თელიპლეიადა, რომელიც ჩემი პირადი მეგობრები არიან და განსაკუთრებით ზუკას ბაბუა, თენგიზ რამიშვილი, რომელიც ეხა დარწმუნებული ვარ, რომ ამაყიზის ტელევიზორთან და ხაროს თავისი შვილიშვილით, იმიტომ რომ საამაყოა ეს კაცი და წარმატებები ზუკა ნემსაძეს. სუხე კი, რომელიც სულ რაღაც ერთი თვის თვენახევრის დაფუძნებული ბიზნესია, 12 უკვე კონკრეტული ექსპონატით არის წარმოდგენილი გასაყიდად. ჯერ მხოლოდ Facebook-ზე იხილავთ მას, მაგრამ დარწმუნებული ვარ, მე სულ მალე მოვიკითხავ. ზუკას დახმარებით სუხეს შედეგებს და წარმატება გარდაუვალია. რეკლამაზე გავალთ, გავაცილებთ სუხეს დაფუძნებელს ზუკა ნემსაძეს, მადლობა მას სტუმრობისთვის და სულ მალე უკვე გიბრუნდებით ბიზნესის და ეკონომიკის სხვა ახალი ამბებით. იტალიაში საქართველოს ბიზნეს ფორუმზე გაკეთებული განცხადებები და პრემიერის დაანონსებული შეთანხმება ინვესტიციების დაცვის და ხელშეწყობის შესახებ. სამეგი ბუნებრივი გაზის სექტორში ტარიფების დადგენას იწყებს. 2017 წელს ქვეყანაში 101.9 მილიონი დოლარის სიგარეტის იმპორტი განხორციელდა. წეწად ნახევრის განმავლობაში საქართველოსა და იტალიას შორის მესამე ბიზნეს ფორუმი გამართა, რაც კიდევ ერთხელ ნათლად მიუთითებს იმას, რომ ჩვენს ქვეყნებს შორის სავაჭრო პოტენციალი საკმაოდ მაღალია, განაცხადა პრემიერმა მამუკა ბახტაძემ იტალიას საქართველოს ბიზნეს ფორუმზე სიტყვით გამოსვლისას. ქვეყნის მთავრობის თავმჯდომარემ ორ ქვეყანას შორის სავაჭრო ურთიერთობებსა და თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებაზე გაამახვილა ყურადღება საუბრისას და აღნიშნა, რომ მთავრობა აქტიურად მუშაობს და ახორციელებს რეფორმებს, რომელიც DCFTI-ით არის გათვალისწინებული. ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ გავაკეთოთ ამ პროცესის დაჩქარება, რათა რაც შეიძლება მოკლე ვადებში დავასრულოთ ყველა ის ვალდებულება, რაც გათვალისწინებულია, ამბობს პრემიერი. საქართველოს ევროპასთან ინტეგრაციის გზაზე იტალია მნიშვნელოვანი და საიმედო პარტნიორია. ბოლო წლების განმავლობაში აქ ჩვენ ძალიან კარგი შედეგები გვაქვს, განსაკუთრებით თავისუფალი ვაჭრობის ზონის ხელმოწერის შემდეგ. 2017 წლის სტატისტიკური მონაცემებით საქართველოს უმსხვილეს სავაჭრო პარტნიორებს შორის იტალიას მეათე ადგილი უკავია. ბოხარული ვარ, რომ მიმდინარე წლის 5 თვის მონაცემებით სავაჭრო ბრუნვამ დაახლოებით 109 მილიონი დოლარი შეადგინა. ეს ნიშნავს, რომ წელს გვექნება ჩვენ საუკეთესო სავაჭრო ბრუნვა. ფორუმზე სიტყვით გამოსვლისას ბახტაძემ სიხარული გამოხატა საქართველოსა და იტალიის ეკონომიკური კავშირების გაღრმავების გამო და მან აღნიშნა, რომ სულ უფრო მეტი იტალიური კომპანია ხდება ქვეყანაში ინვესტორი. მისივე თქმით, საქართველოს 60-ანა 2021 წლის ჩათვლით დასრულდა ყველა ძირითადი ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელიც როგორც აღმოსავლეთ დასავლეთის დერეფანს, ისე ჩრდილოეთ სამხრეთის დერეფანს მოიცავს. პრემიერმა იტალიას ინვესტიციების დაცვის და ხელშეწყობის შესახებ შეთანხმების გასაფორმებლად კონსულტაციების დაწყება ჩესთან. განახორციელებ მნიშვნელოვან ინფრასტრუქტურულ პროექტებს, რომ საქართველოს როგორც ტრანზიტული ქვეყნის როლი კიდევ უფრო გავზარდოთ. ჩვენ გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევები და წინაპირობები იმისთვის, რომ საქართველო იქცეს ამ რეგიონისთვის და განსაკუთრებით ამ რვა ქვეყნისთვის ჰაბი. ანუ ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ იტალიური საწარმოებისთვის საქართველოში ბიზნესის კეთება არ ნიშნავს მხოლოდ დომას საქართველოს 4 მილიონიან ბაზარზე. ეს ნიშნავს გაცილებით მეტს. ეს ნიშნავს იმას, რომ იტალიურ ბიზნესს საშუალება ექნება თავისი
ბიზნეს აქტივობა განავითაროს რეგიონის სხვა ქვეყნებთან, სამხრეთ კავკასიის ქვეყნებთან და ცენტრალური აზიის ქვეყნებთან. Კერძო საკუთრებაში არსებული დიღმის ტყე პარკის ტერიტორიების გამოსყიდვის მიზნით თბილისის მერია მესაკუთრეებთან მოლაპარაკებებს მართავს. თბილისის მერის მოადგილე მაია ბითაძემ განაცხადა, რომ იმის გათვალისწინებით, რომ აღნიშნულ ტერიტორიას ლანდშაფტურ სარეკრეაციო ტერიტორიის ზონის სტატუსი ადევს, მოსახლეობა მიცის, რომ ტერიტორიაზე მათ მშენებლობის დაწყება არ შეუძლიათ. ბითაძის ინფორმაციით, მესაკუთრეთა ნაწილი თანახმაა ტერიტორიის მონაცვლეობაზე ან კომპენსაციის მიღებაზე. Ეგრეთ წოდებული ელიავას ბაზრობის მეპატრონეები ან უნდა გავიდნენ შეთავაზებულ ტერიტორიაზე, ან ცივილური ფორმით უნდა გააგრძელონ საქმიანობა, ამბობს გენერალური გეგმის ერთ-ერთი ავტორი მერაბ ბოლქვაძე. მისი თქმით, გენგეგმის ჯგუფის წევრ უცხოელ ექსპერტებს დედაქალაქის შუაგულში დიდი ბაზრობის არსებობასთან დაკავშირებით ნეგატიური დამოკიდებულება აქვთ. მერია ელიავას ბაზრობის ტერიტორიის განვითარების ჩარჩო გეგმასაც დაამუშავებს, მეპატრონეებთან მოლაპარაკებების და შემდგომი ეტაპის კვლევებით კი უნდა დასტურონ მისი ყოფნა არ ყოფნის საკითხი. ჩარჩო გეგმის მიმართულებით რამდენიმე ტერიტორია შერჩეული, ვინც ამ კონკურსში თუ ტენდერში გაიმარჯვებს, მათ ექნებათ მოლაპარაკება დედაქალაქის მთავრობასთან და მეპატრონეებთან შემდეგი ეტაპის სამუშაოებთან დაკავშირებით, აღნიშნავს მერაბ ბოლქვაძე. სამეკი ბუნებრივი გაზის სექტორში ტარიფების დადგენას იწყებს კომისიას 180-დღიანი ბადა აქვს იმისთვის, რომ გაგვაცნოს, გაიზრდება თუ არა ბუნებრივი გაზის სამომხმარებლო ტარიფი. ყაზტრანსგაზ თბილისის აბონენტებისათვის 1 კუბური მეტრი ამ დროისათვის ბუნებრივი გაზი 46 თეთრი და 15 მიასედია, სოკარ ჯორჯია გაზისთვის 56.94 მიასედი თეთრი, საქორ გაზისთვის კი 57.1 მიასედი თეთრი. გაზის ტარიფების გაანგარიშების პროცესთან დაკავშირებით სემეკის ტარიფების და ეკონომიკური ანალიზის ხელმძღვანელმა ვცლად ისაუბრა საქმის კურსის ეთერში და მან აღნიშნა, რომ ამ თემაზე განხილვები გაგრძელდება და შესაბამისად მოგვიანებით გახდება გადაწყვეტილება ცნობილი. კომისიის დღევანდელ საჯარო სხდომაზე დაიწყო ადმინისტრაციული წარმოება 4 თვე ელექტროსადგურისათვის ტარიფების დადგენის მიზნით, ასევე სამი გამანაწილებელი კომპანიისთვის ბუნებრივი გაზის სექტორში, რომელთა წარმოადგენს სატარიფო განაცხადი, ასევე წარმოადგენელია ბუნებრივი გაზის ტრანსპორტირების კომპანიის მიერ სატარიფო განაცხადი. შესაბამისად დაიწყო ადმინისტრაციული წარმოება მათთვის ტარიფების დადგენის მიზნით. ამისთვის კომისიას აქვს კანონით განსაზღვრული 180 დღე და მიმდინარე წლის ბოლომდე 4 თვე ელექტროსადგურს, ასევე ბუნებრივ გაზის ტრანსპორტირების კომპანიას და 3 უმსხვილეს გამანაწილებელ კომპანიას ბუნებრივ გაზის სექტორში დაუდგინდებათ ახალი ტარიფი. ანაკლიის განვითარების კონსორციუმი მთავრობასთან დადებულ ხელშეკრულებაში მცვლელებებს ათანხმებს, რომელიც მას უფლებას მისცემს ანაკლიის პორტში დაღრმავების და რეკლამაციის სამუშაოები დაიწყოს. BMT-სთან ანაკლიის განვითარების კონსორციუმში განმარტავენ ამ თემასთან დაკავშირებით. ინფრასტრუქტურის მინისტრმა მაია ცკიტიშვილმა კი რამდენიმე დღის წინ განაცხადა, რომ ანაკლიის განვითარების კონსორციუმი დადებულ ხელშეკრულებაში ცვლილებებს ითხოვდა და მიმდინარეობდა ამ მოთხოვნის შესწავლა, თუმცა კონკრეტულად რა ცვლილებებზე იყო საუბარი, ცკიტიშვილს ეს არ განუმარტავს. 2017 წელს სიგარეტის იმპორტის მცირედი ზრდა დაფიქსირდა, თუმცა 2014 წლის მაჩვენებელს ის მაინც ჩამორჩება. საქსტატის მონაცემებით წლის განმავლობაში ქვეყანაში 101.9 მილიონი დოლარი სიგარეტის იმპორტი განხორციელდა, რაც 2016-თან შედარებით მცირედი 240.000-ით გაზრდილი მაჩვენებელია, თუმცა 2014-თან შედარებით სიგარეტის იმპორტი 11%-ით არის შემცირებული. ზრდა სიგარებისა და სიგარელების იმპორტის კუთხით 2017-ში 641.000 დოლარის სიგარე შემოვიდა ქვეყანაში, რაც 2016 წლის მაჩვენებელს 39%-ით აღემატება. საერთო ჯამში საქსტატის მონაცემებით 2017 წელს იმპორტირებულია 8.8 მილიარდი ღერი სიგარეტი. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში ილიაუნის ბიზნესის სკოლა სექტემბრიდან ახალი პროგრამით იმუშავებს, რომლითაც სწავლის მეთოდი, შინაარსი და სტრუქტურა შეიცვლება. ახალი კონცეფცია დეკანმა გიორგი ქადაგიძემ გუშინ წარადგინა. ამ ახალი კონცეფციის მიხედვით კი სტუდენტებისათვის უნივერსიტეტი უფრო მეტი პრაქტიკული გამოცდილების გაზიარების შესაძლებლობას იძლევა და, როგორც უნივერსიტეტის პროფესორები განმარტავენ, მათი მიზანია დასაქმების ბაზარი კიდე უფრო უკეთესი კადრებით მარაგდებოდეს. დღეს ჩვენ ქონდა
პრეზენტაცია განახლებული კონცეფციის ილიას ბიზნეს სკოლის. მოგესალმებით, ილიას ბიზნეს სკოლა არის საქართველოში ყველაზე დიდი ბიზნეს სკოლა და სექტემბრიდან უკვე გაეშვება სრულად ახალი პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს სიახლეებს და ცვლილებებს როგორც სწავლის მოდელებში, ასევე შინაარსში, ასევე ტექნოლოგიების გამოყენებაში. ჩვენ დღეს მე შემიძლია ვთქვა, რომ დაიწყო ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი, რომელიც აუცილებლად დასრულდება შედეგით, რომელსაც ჰქვია საუკეთესო სასწავლებელი არამარტო საქართველოში, არამედ მთლიანად რეგიონში. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიზნეს სკოლას აბსოლუტურად განსხვავებული ახალი კონცეფცია. ახალი კონცეფციის თანახმად უფრო მეტი პრაქტიკული ცოდნა მიეცემათ სტუდენტებს, შესაბამისად ჩვენ პროფესორები შევეცდებით უფრო აქტუალური, უფრო პრაქტიკული და თანამედროვე ინფორმაცია მივაწოდოთ სტუდენტებს, რათა ჩვენი პროგრამა დღეს არამარტო საქართველოში, არამედ კავკასიაში ერთ-ერთი მოთხოვნადი გახდეს, ისე როგორც ქართული პროგრამები, ასევე ინგლისურენოვანი პროგრამები და შესაბამისად ახალი კადრები, ახალი ადამიანები, ახალი ხედვით, ახალი ღირებულებებით მივცეთ ქართული დასაქმების ბაზარს. გადის თუ არა ქართული თაფლი თურქეთში არალეგალურად მეწარმეებისა და სპეციალისტების ნაწილი სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით გამოხატავს პრეტენზიას და ამ თემაზე აკეთებენ აქცენტს საუბრისას. საქმე ეხება იმას, რომ ქართული თაფლი მეზობელ ქვეყანაში თურქულად სახდება. სოფლის მეურნეობის სამინისტროს კი ამაზე ინფორმაცია არ აქვს. სალმა მეცხვარიშვილი არ გვაქვს დეტალებს. ბაზარ ლეგალურად გადის ძალიან დიდი რაოდენობით თაფლი, ტონობით თაფლი გადის. თურქეთის მთავრობას ძალიან კარგი პოლიტიკა აქვს არჩეული, არ აწყობს რომ გავიდეს ლეგალურად. მომავლის ფერმერი ერთ-ერთია იმ ასოციაციებიდან, რომელიც ქართული თაფლის თურქეთში არალეგალურად გატანაზე საუბრობს. რუსოდან გიგაშვილი ამბობს, რომ აჭარაში წარმოებული თაფლის თითქმის 100% მეზობელ ქვეყანაში უკანონოდ გადის. იქ თურქულ თაფლს ერევა და საქართველოსთან ყველანაირ კავშირს კარგავს. ფერმერთა ასოციაციის ხელმძღვანელი ფიქრობს, რომ ამ სქემაში თურქი შუამავლები მარტო არ არიან. ეს არ არის დამალული თემა. ეს გარკვეული, ესე ვთქვათ, მე ვიტყოდი, რომ ალბათ ხელშეწყობაც ხდება. მე არ მინდა ახლა ესეთი ვიღაცები გარკვეულ კორუფციულ გარიგებებზე ვისაუბრო, მაგრამ რასთან გვაქვს საქმე ვერ გავიგე. ყველამ ვიცით, რომ მთელი აჭარა მუშაობს თურქეთა, ის კი არა, გურიაშიც გადმოდიან უკვე და იმერეთიდანაც აქვს თაფლი იმისთვის, რომ გავიდეს თურქეთში. სპეციალისტები აცხადებენ, რომ მეფუტკრეებისთვის თურქ შუამავლებთან ურთიერთობა ბევრად მარტივია, რადგან ისინი არ ითხოვენ დამატებით დოკუმენტაციას. თავად აკითხავენ ფერმებში და საკმაოდ კარგ თანხასაც იხდიან. არასამთავრობო ორგანიზაცია მერსი კორპსში, რომელიც ამ მიმართულებაზე ბოლო წელია აქტიურად მუშაობს, აცხადებენ, რომ თურქეთში თაფლის შეტანა საკმაოდ რთულ პროცედურებთან არის დაკავშირებული. ადგილობრივი მეფუტკრეების პოზიცია არის, რომ თურქეთში არ უნდა მოხდეს სხვა თაფლის შეტანა, თურქეთს გააჩნია საკუთარი თაფლი, არის საკმარისი და პირიქით უნდა გაიზარდოს პროდუქტიულობა ადგილობრივ მეფუტკრეებში. შედეგად ისინი ლობირებენ ამ საკითხს, რომ აი საქართველოდან არ მოხდეს ქართული თაფლის შეტანა. არასამთავრობო ორგანიზაცია კვლევაზე დაყრდნობით აცხადებს, რომ აჭარელი მეფუტკრეები თაფლს სწორედ თურქ შუამავლებზე ყიდიან, მაგრამ სტატისტიკა სხვა რამეს ამბობს. საქსტატის ინფორმაციით 2012-დან 2016 წლის ჩათვლით, ასევე მიმდინარე წელს თურქეთში არცერთი ლიტრი თაფლის ექსპორტი არ ფიქსირდება. 2017 წელს კი საზღვარზე ოფიციალურად გადატანილი თაფლის რაოდენობა 3 კილოგრამს არ აღემატება. და ეს მაშინ, როდესაც საქართველო და თურქეთი თავისუფალი ვაჭრობის არსებული შეთანხმების გაფართოებაზე შეთანხმდნენ და თურქეთში ქართული თაფლის ექსპორტის კვოტა გაიზარდა. ფერმერები ამბობენ, რომ მეზობელ ქვეყანაში დამოუკიდებლად თაფლის გატანისას სერიოზულ სატარიფო ბარიერებს აწყდებიან. საბაჟო პროცედურები არის ძალიან გართულებული, საბაჟო გადასახადიც არის საკმაოდ მაღალი და ამის გამო ქართულ მეფუტკრეებს ურჩევნიათ, რომ თაფლის რეალიზება მოახდინონ ადგილობრივ ბაზარზე, იმიტომ რომ ტრანსპორტირების ხარჯი და იქ არსებული საგადასახადო ტვირთიც არის ძალიან მაღალი. განსხვავებული ინფორმაცია სახელმწიფო უწყებებში სოფლის მეურნეობის სამინისტროში აცხადებენ, რომ ქართული თაფლის თურქეთში უკანონოდ შეტანასთან და შემდეგ თურქულ თაფლად გასახების შესახებ არაფერი იციან. შემოსავლების სამსახურში კი აღნიშნავენ, რომ საბაჟო გამშვებ პუნქტებზე თაფლის უკანონოდ გადატანის შემთხვევები თითქმის არ ფიქსირდება. წარმატებები ქართულ თაფლს მანამდე მეტად განათლებული ადამიანები გვჭირდება. საიდან რა, როგორ ამ თემაზე ცოტა მოგვიანებით, მაგრამ მანამდე გეტყვით, რომ სამმა ქართველმა ახალგაზრდამ
Purdue University's physics PhD's program as a finance miro. Და მომდენო 4-5 წლის განმავლობაში სასწავლო პროგრამასთან ერთად მუშაობის შესაძლებლობასაც მიიღებენ. ამერიკული მხარე ახალგაზრდებს უნივერსიტეტში teaching assistant-ებად დაასაქმებს და ძალიან ბევრი თემა ამ საკითხთან დაკავშირებით, რომელზეც უკვე სტუმრებთან ერთად ვისაუბრებ. სტუმრები კი არ გვაკლია დღეს დილიდან. გუგა ხუნძაკიშვილი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფიზიკის ბაკალავრიატის კურსდამთავრებულია ჩვენთან ერთად გუგა დილამშვიდობის. მივესალმები ბექა მოდრეკილაძეს, იგი ასევე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფიზიკის ბაკალავრიატის კურსდამთავრებულია და მადლობა მობრძანებისთვის საბახარაბაძეს, იგი თავისუფალი უნივერსიტეტის ფიზიკის ბაკალავრიატის კურსდამთავრებულია. ესეთი ყოველგვარი გეოგრაფიული მოშლით, მაგრამ აერთიანებს ერთ-ერთი მთავარი თემა, რასაც ფიზიკა ქვია. კიდევ ერთხელ მოგესალმებით უკვე ჯგუფურად. გუგა, ცოტა მეტი თვითონ უნივერსიტეტთან დაკავშირებით, თუ შეიძლება რომ ვიცოდეთ, რამდენად არის ეს აფილირებული პირდაპირ სპეციალობასთან და იგივე მაგალითად ფიზიკოსებისთვის წარმოადგენს თუ არა Purdue University მე კონკრეტულ ყველაზე გამორჩეულ პლატფორმას. გამარჯობათ, პირველ რიგში დიდი მადლობა. მადლობა მობრძანებისთვის. ანუ ორი სიტყვით გეტყვით ამ უნივერსიტეტზე, რომ ეს უნივერსიტეტი არის როგორც ამერიკაში, ასევე მსოფლიო მასშტაბით ერთ-ერთი წამყვანი, ახლა წამყვანი არა, მაგრამ წამყვანში რო იგულისხმოთ ასეული, მსოფლიოს ასეული, ამ ასეულში შედის და მას არა მარტო ფიზიკა, არამედ უამრავი სხვა ფაკულტეტის გააჩნია. კონკრეტულად ფიზიკის განხრითაც ძალიან კარგი ფაკულტეტი, ანუ ყავს კარგი პროფესორები, არის ძალიან კარგი გარემო. ანუ თვითონ ქალაქი, სადაც მდებარეობს, არის ფაქტიურად სტუდენტური, იმიტომ რომ არის პატარა ქალაქი და მოსახლეობის უმრავლესობა შეადგენს სტუდენტებს, უნივერსიტეტის სტაფს და ან თქვათ მათი ოჯახის წევრებს და ანუ ყველანაირად ძალიან კარგი გარემოა იმისთვის, რომ ისწავლო და ნუ რაღაც წარმატებას მიაღწიონ განვითარებისთვის. მოდი, ჯერ მაინტერესებს TESEL-ის სტუდენტები თქვენი ორნი და ფრიუმიდან. მანამდე იცნობდით ერთმანეთს და ასე ერთად გადაწყვეტთ, რომ ამ უნივერსიტეტი ამ უნივერსიტეტს გაგეკეთებინათ არჩევა და რატომ არჩეთ ეს უნივერსიტეტი? აი ეს ერთად მინდა რომ მითხრათ. მაგეთქვით, აი პროექტი მის თქვენ და უკაცრავად, რომ ჩვენ სამივე პერიოდში არ მივიდივართ, ანუ პერიოდში მარტო მე მივიდივარ და ბატონი საბა და ბექა სხვა უნივერსიტეტში. რა უნივერსიტეტებია ეს, ა? ჩემი არის Carnegie Mellon University, ესეთ ასევე წარმოდებული ასეულის უნივერსიტეტი ამერიკულებში, სოციოლოგიაში და საბათ კარგი უნივერსიტეტში მოდის მოგვიყვება. სახელმწიფო უნივერსიტეტი ლიგებთანში. ოკეი. ეს არის ჩემი უნივერსიტეტი. ეს Purdue, ეს კიდევ ორი უნივერსიტეტისა. ეს არჩევა როგორ მოხდა? კარგი, ოღონდ ეს ამ ყველაფერზე გადადი ანას კითხვის მერე. ერთად როგორ შეიყარეთ? რამ შეყარათ ერთად? საიდან მოდიხართ ერთად და ნუ ერთად ერთ-ერთი სკოლა საერთო გვაქვს დამთავრებული, მაგრამ ასევე ფიზიკამ და ნუ ფიზიკა მაინც შეერთებული დარგია, როცა კონფერენციებზეც ხვდებით ერთმანეთს, ვარჩევთ ახალი იდეები გვაქვს და მაგხრივ საერთო დარგი რო არის, მაგ იდეების გაზიარება ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ფიზიკაშია. და მაგიტო კავშირი ყოველთვის გვაქვს. უნივერსიტეტს კიდე რა შეეხება, ვარჩევთ ალბათ უფრო, რა თქმა უნდა, რეიტინგის მიხედვით, მაგრამ ასევე ინტერესების მიხედვით. ანუ ჩემი ინტერესების მიხედვით, მაგალითად, ერთ-ერთი საუკეთესოა ჩემი უნივერსიტეტი, გუგასიც მასია და შაბათს. ანუ რა იყო ეს მთავარი კრიტერიუმი, ეს ინტერესები გაგვაცანით, რა შეგვიძლია აპირებ თუ თქვა ელექტრობას? ნუ ინტერესები მე პირადად ასტროფიზიკაში მუშაობდი და უფრო ფუნდამენტური ფიზიკა. ფუნდამენტური ფიზიკა მაინც უფრო ახლო არის, როგორც ეს კითხოს პასუხს, ისეთ კითხოს, როგორცაა, როგორ შეიქმნა სამყარო, აქ რატო ვართ და არის თუ რა ყველაფერი, ხო? მაგრამ ნუ ფიზიკის სხვა დარგებიც საინტერესოა, ხო? მესმის. საბა, თქვენი უნივერსიტეტის შერჩევისას და ასევე სპეციალობა, ანას კითხოს კიდევ ერთხელ გამემეორებთ, რა. საიდან მიდის ეს ყველაფერი? ანუ თქვენი უნივერსიტეტი New York State University, ხო, სწორად გავიგე? დამოუკიდებლად State University of New York. ხო, ანუ ეს ის არის New York-ის სახელმწიფო უნივერსიტეტი. ოკეი. არის რამდენიმე უნივერსიტეტად არსებობს. ანუ New York-ის სახელმწიფო უნივერსიტეტი აქ. ანუ რამდენიმე ძალიან არსებობს. ჩემი უნივერსიტეტი არის New York-ის სახელმწიფო უნივერსიტეტი Binghamton-ში. ანუ ერთ-ერთი უნივერსიტეტი არის New York-ის სახელმწიფო უნივერსიტეტების გაერთიანებიდან, ერთ-ერთი ყველაზე მეტად, რომელიც STEM-ზე და ანუ მეცნიერებაზე, ინჟინერიაზე და მათემატიკაზე უფრო ორიენტირდება, ეგეთ უნივერსიტეტი არის. ჩემი უნივერსიტეტის შერჩევა იმით მოხდა, რომ მეც ანუ ჩემი ინტერესის სფერო რაც იყო, უფრო მე უფრო მაინტერესებდა კომპიუტერული მოდელირება და გამოთვლა და სიმულაციების მხრივ აგრძელება სწავლის და ჩემ უნივერსიტეტს მან საკმაოდ საინტერესო
პროგრამა ქონდა. მოიცავთ თქვენ ჩართულები იქნებით პრაქტიკულ მუშაობაშიც. ამ მიმართულებით მინდა რომ ხა მომიყვეთ, რა საპირებთ, რა შემოთავაზება და შემდეგ მინდა რომ ჩვენი მაყურებლისთვისაც გასაზიარებელი იყოს გზა, რომლითაც თქვენ ამ შედეგამდე მიხვედით რეალურად. ეს უკავშირდება რამე გამოცდებს, არის თქვათ იგივე კონფერენციებზე გაკეთებული მოხსენებების საფუძველზე მათგან გამოხატული ინტერესი თუ აი როგორ? მოდი ჯერ დავიწყოთ იმით, რას გააკეთებთ პრაქტიკულ სამუშაოში, რა იგულისხმება? ა, ნუ პრაქტიკულ სამუშაოში ესეთ რამე იგულისხმება, რომ გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი გვჭირდება, ანუ ჩვენი გვექნება ბევრი სახოპასხორებო ხარჯი, ანუ ეს უნივერსიტეტები ამერიკას ძირითადად, ანუ ფიზიკოსებისთვის ძალიან გავრცელებული პრაქტიკა არის, თავაზობენ ეგეთ წოდებულ teaching assistantships, ანუ ფაქტიკურად რაღაც სწავლებაში ხარ ჩართული ბაკალავრების, ნუ ცხადია შენი პროგრამით არა, მაგრამ ანუ ასე თქვა რაღაც ეხმარები, თქვა ლექტორს. და ანუ ყველაფერში გიხდიან ანას გაურებას. Ну, შემდეგი ეტაპია უკვე რომ teaching-ს თავი დაანებოთ და უკვე კოლევით სამუშაოზე გადახვიდეთ, ანუ აირჩიოთ ხელმძღვანელი თქვენი ინტერესების მიხედვით, რომელი დარგი გაინტერესებს ფიზიკის და უკვე უშუალოდ იმას ამთან შევდგეთ რაღაცა ახლის კვლევას. Ну, რაც ისე შემდეგი ნაბიჯიც არის უკვე სადოქტორო, PhD ხარისხის დაცვა. ანუ გამომდინარე იქიდან, ანუ ამერიკული მხარე ანუ უზრუნველყოფს ამ ყველაფერს, რომ გვიფინანსებს როგორც სწავლას, ასევე გვაძლევს სამსახურს, ანუ ფაქტიურად ვარ სტაფში და შესაბამისად საყოფაცხოვრებო ხარჯებიც პარალელურად სწავლისა, ხო, უბრალოდ სწორად გავიგე. დიახ, დიახ, პარალელურად სწავლისა, რა თქმა უნდა. ეს თავისთავად სწავლა, თავისთავად მე მომიყვე როგორც დამატებით საქმიანობას, რაც ნუ შემოსავალს მოგვიტანს, რით ციკს ცხოვრების საშუალებას შეძლო. მიუხედავად იმისა, რომ უნივერსიტეტში აგრძელებთ საქმიანობას მუშაობის და teaching assistant-ის პარალელურად ეს ფორმატი ამერიკული მხარისგან ნარჩუნდება, ანუ გიფინანსებენ სწავლას და იყოფნა სრულად და ეს ეხება ამ შემთხვევაში მოსაგებია. კარგია, მაგრამ ეხა ესეთი რაღაცა მაინტერესებს. აქამდე როგორ მივედით, ანუ როგორ მოხდა როგორ აი ამ შემოთავაზებამ შესაძლებლობამდე მისვლა, როცა ამერიკულმა მხარემ სრულად დააფინანსა თქვენი საქმიანობაც და სწავლის პროცესის გაგრძელებაც. Ну, რეალურად კომპონენტი მართა ბევრი არის, რაც უნდა დააკმაყოფილო ამისთვის. აქ ამერიკის ეროვნული გამოცდები, ну, GRE subject-ი თალკი ასევე უნდა ჩააბაროთ უცხოენო და უნდა გქონდეს გამოცდილება კიდე კვლევების. Ну, რაც кай არის და ну, რა თქმა უნდა. ისა ბექა უკაცო, ამ შესაძლებლობის შესახებ თქვენ იცოდით წინასწარ, ანუ თქვენ Google-ს ამ. კი, კი, ვიცოდით. თუ ეს პერიოდულად ახლდება რაღაცა ინფორმაციები ამერიკული მხარეს. არა, ძახლები ცნობილია, როცა წარმატებული ხარ ჩვენ დარგში, ანუ კვლევები გაქვს, შესაძლებლობამცად მე მიდიხარ ახალ მეცნიერებთან სამუშაოდ და ეგ კარგი არის, ხო, ისა მიღებული პრაქტიკა მათ. აა, გამორჩეულები მათ შორის მეცნიერებაშიც. გამორჩეული მათ შორის კვლევებში. კვლევების кейსები არის თუ არა უკვე თქვენს პორტფოლიოში, გულისხმობ ისაც უკვე თქვათ უნივერსიტეტის მოხმარებისთვის, სხვა დანიშნულებისთვის არის. Ну, წელს ერთ სტატია გამოაქვეყნა, რომელიც შავხროლებს ახება და მაგხრივ საკმაოდ ახალია, იმიტომ რომ ну მიღებული იყო ყოველთვის შავხროლებს ჯერო, ну ჰორიზონტს შავხროლებს მოკლედ მოვლენათ ჰორიზონტი აქვს, რომელსაც ყოველთვის აი ფილმი ინტერსტელარი თუ გაქვთ ნანახი, იქ ჰორიზონტის იქ ჩადის და რაღაცა ხდება და ამ სტატიაში ნაჩვენები იყო, რომ რეალურად ვერ ყოველთვის და კვანტური ინფორმაცია არის კარგება და ნუ ინახება სხვანაირად. მარტივად ვთქვი. კარგი. და ნუ პრინციპში მთელი community რასაც ქვია, სხვა მიმართულებით მიდიოდა და მაგხრივ ეგ დარგი შემოდიოდა. რომელიც რესურსები, რომელიც ბექა არის ამ შემთხვევაში ყველაზე მნიშვნელოვანი და ვალიდური, რომ თქვენი ნაშრომები გამოქვეყნდეს, ანუ რა წყაროებია ეს, რომ ამან მიიღოს კიდე დამატებითი ასე ვთქვათ მნიშვნელობა თქვენი პორტფოლიოსთვის. Ну, ეს როცა სტატია ქვეყნდება, ავტომატურად მიდის ეს პროცესი, ხდება ციტირება, სხვა ადამიანები ეცნობიან, სხვა მეცნიერები წერენ ამ სტატიაზე და იწყებენ ლაპარაკი. გამოხმაურებიდან და ყველაფრიდან გამო ავტომატურად ხდება ეს პროცესი. თუმცა, ну, ბევრი რამის გაკეთება არის კიდე საჭირო მაგის გარდა. თუმცა, ძალიან არ მინდა ახლა შევაშინო ვინმე, ვისაც ესეც სურვილები ექნება, რეალურად ბევრი რამისაც ჩვენობოდა. მაგალითად, Google გადასაბა ეხმარებოდნენ მოსწავლეების გუნდს ოლიმპიადებში და ამზადებდნენს და საერთოდ აქა ორ მოსწავლეებზეა საუბარი. და საერთაშორისო ოლიმპიადებზე წარმატებებს ჰქონდათ. კარგი, მაგშინ ეს კითხვა უკვე საბასთან და Google-სთანაც ინოსლებს. საბა, რამდენად ტრენდულია? რამდენად გახდა მოდური და რამდენად შემოდის თქვენს თაობაში და უფრო ახალგაზრდებში, ახან უკვე მოსწავლეების თემა ახსენეთ Google. აა, ისეთი საგნებისადმი ერთგულება, როგორიც არის ფიზიკა. მე ჩემი აზრით, საკმაოდ ტრენდული არის თან ჩვენ მომენტესად ისეთ გარემოში ვართ, აი ჩვენ სამი უნდა დავთავრეთ კლას 52-ე ფიზიკა მათემატიკური სკოლა და მე და Google-ს საოლიმპიადო წრეს ხელმძღვანელობდით ჩვენ სკოლაში და ჩვენ სკოლებში მეტნაკლებად ყოველთვის ტრენდული იყო, ანუ ფიზიკა, მათემატიკა, ინჟინერია, მაგრამ ამ ბოლო დროს რაღაც ისე არის, რომ
ეს ამდენი ჰაკათონი არის და ინტერესება არის პრიზები არის და უფრო და უფრო მეტი ხალხი ინტერესდება. უფრო მეტი ინტერესება მე მგონი ინჟინერიით და პროგრამირებით და გამოყენებით ვიდრე ასეთი ფუნდამენტური ფიზიკით და მათემატიკით. ეს მაინც უფრო მეტ ხალხს აშინებს ჯერ კიდევ. ანუ ინჟინერიაზე ერიდებიან საგნის თემის სირთულეებიდან გამომდინარე, გუგა, ანუ არა მარტო პერსპექტივიდან და იმდენ პრაქტიკიდან რაც დასაქმებაზე ქონდა, თუნდაც ბოლოს სამი ადამიანი, რომელიც სუპერ წარმატებულია თავის თაობაში, ამერიკული მხარე უფინანსებს არამხოლოდ PhD-ს თემას, არამედ იქ ფაქტიურად იქნებიან თანამშრომლები. გუგა გისმენთ? აა, დიახ, ანუ როდესაც რო ილაპარაკოთ, ანუ ახლა დღევანდელ დროში საკმაოდ კაიგია, იმიტომ რომ გამოჩნდა უფრო ბევრი შესაძლებლობა, თუნდაც როგორც ახსენეთ ოლიმპიადების ხრივ, იმდენი რამდენიც არის, თქვა, ჩემი და საბას დროს, როდესაც ჩვენ ხავით სკოლის მოსწავლეები და ძირითადად ბავშვებს რო გითხრათ სირთული აშინებს, თქო, ძირითადად ბავშვია დამოკიდებული, მაგრამ ბავშვი, რომელსაც ინტერესი აქვს, იმას სირთული არ აშინებს, თუ ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, რაც მაქვს, შემიძლია თქვა, რომ ანუ თუ ბავშვს აქვს სერიოზული ინტერესი, ის ძალიან ყოველთვის ამას ძალიან მოყვება ხოლმე დიდი შრომის მოყარეობა და შესაბამისად აღწევენ წარმატებებს. ანუ სხვა ფაქტორი თუ არის, არის სხვა და არა სირთულე, ჩემი აზრით. ანუ თუ ინტერესი არის, მაშინ სირთული არ აშინებს. როდის მიემგზავრებით? აგვისტოში, აგვისტოს დასაწყისში. და პერიოდულად გექნება თუ არა საშუალება ჩამოსვლის, თუ ეს რაღაც გადამული ციკლი არის, თქო, სამუშაოდან გამომდინარე. საფულში, ანუ ზამთარშიც. და ეს 4 წელი არის? Ну, 5 წელი, მაგრამ მაგისტრატურა 2 წელი და ну 3 წელი გაქვს, რომ გააკეთო PhD-ს, ჩვენ სადოქტორო და ეგ უკვე დამოკიდებულია რამდენ ხანში გააკეთო. იქიდან გვექნება საშუალება, რომ გავშირზევებოთ. თუ შეიძლება, ესე შევდავდეთ. წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა მინდა უთხრა გუგა ხუნძაკიშვილს, მადლობა მას, რომ იყო ჩვენთან ერთად. ჩვენთან ერთად ასევე იყო ბექა მოდრეკილაძე, იგი გუგას მსგავსად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფიზიკის ბაკალავრიატის კურსდამთავრებულია და მადლობა საბახარაბაძეს მობრძანებისთვის თავისუფალი უნივერსიტეტის ფიზიკის ბაკალავრიატის კურსდამთავრებულებს. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ სამაკართულმა ახალგაზრდამ ამერიკის შეერთებულ შტატებში PhD-ს პროგრამაზე სრული დაფინანსება მიიღო და ამ ყველაფრის მიღმა ამერიკული მხარე ახალგაზრდებს უნივერსიტეტში ასევე teaching assistance-ის მიმართულებითაც დაასაკუთრებს. აი ეს არის ის მაგალითი და ის ყველაფერი საერთკენს ყოველნი უნდა მივდიოდეთ. მადლობა თქვენ, გავიდეთ რეკლამაზე, სტუმრებს გავაცილებთ და სულ მალე უკვე გიბრუნდებით ძალიან საინტერესო თემებით და ამბებით. მსოფლიო როგორც ასეთი უკვე პეტრიაშვილი ემზადება თავისი რუბრიკისთვის სულ რამდენიმე წუთში. ჩვენთან კიდევ ერთი სტუმარი იქნება ალექსი პეტრიაშვილი, დღეს იტალიის ელჩს საქართველოში. უმასპინძლებს, ასე რომ დაგველოდეთ წინ საინტერესო ეთერი გველის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unison-ი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unison-ი. თავ
თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. Ამის შემდეგ მუსიკით და კადრებით ადვილად მიხვდებით, რომ ალექსი პეტრიაშვილი გვერდება მისი ტრადიციული რუბრიკით „მსოფლიო როგორც ასეთი“ და ამ მსოფლიოსთვის ფაქტია ბურთი ყველაზე მნიშვნელოვანი ერთად დარჩა, მათ შორის ფეხბურთის მსოფლიო ჩემპიონატის დასრულების შემდეგაც. ვლადიმერ პუტინმა დონალდ ტრამპს ჰელსინკში გამართული შეხვედრის შემაჯამებელ პრესკონფერენციაზე მსოფლიო თასის ბურთი გადაულოცა და ერთგვარად თეთრი სახლიდან გზავნილს ხურდა დააბრუნა. ამ ფრაზით ახლა ბურთი თქვენს მოედანზეა. ბუკა დილამშვიდობისა, სრულია და ერთხმაში იყო ტრამპის კრიტიკა პრესკონფერენციის შემდეგ. სნეგერმა სელფ-ვიდეოს ჩაწერა და შტატების ლიდერს წარსულის შეხსენებასთან ერთად უბრალოდ რბილად რომ თქვა, ერთი სიტყვაც კი არ მოუწონა. მოკლედ, პუტინის მანერები პიჯაკის შესწორებასთან დაკავშირებით, რომელიც სპორტულ მოედანზე გასვლასაც შეატარა შეხვედრისას, იპონი დასრულდა თუ არა, ეს მაინტერესებს პირველ რიგში. მოგესალმებით ანა გიორგი, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. მინდა დავამშვიდო 4 შაბათილიდან. Ну რა ვინა, ну ინერვიულებს, ეს არისო საუკეთესო პრესკონფერენცია, ერთნიშნულოვნად ეს არისო საუკეთესო შეხვედრა. ცალსახად, რასაც ჩვენ და საერთოდ დემოკრატიული თანამეგობრობა მოელოდა, ნამდვილად, მაგრამ არ მინდა ამ შეხვედრიდან დიდი დრამატიზმის შემოტანა და ესე ვთქვათ, რომ დაბნელდა, ჩამობნელდა, ჩამოშავდა და უბედურება დადგა ჩვენს თავს, ესე ნამდვილად არ არის. ბურთი ყოველთვის არის და ყოველთვის იქნება ჩვენი მეგობრების, ესე ვთქვათ, მოედანზე და ბურთი მფლობელობაში იქნება ჩვენი მეგობრების, სანამდე რუსეთი იქნება ასეთი მართლობის პირობებში, იქნება პასუხისმგებელი MH17-ის. გუშინ იყო სხვათაშორის ტრაგიკული თარიღი, 4 წელი შესრულდა მას მერე, რაც რუსულმა სამხედრო სისტემამ მიწოდებულმა, ეგრეთ წოდებული სეპარატისტებისთვის, თუმცა დადგენილია რომელი კონკრეტული ქვედანაყოფიდან იყო ეს მიწოდებული, ჩამოაგდო სამგზავრო თვითმფრინავი, რომელსაც მოყვა 298 ადამიანის დაღუპვა. რამდენიმე ქვეყანა პირდაპირ ასახელებს რუსეთს როგორც საერთაშორისო დამნაშავე და პირდაპირ უყენებს ამ ბრალდებას და პირდაპირ ითხოვს მათ გასამართლებას, მისი ხელისუფლების გასამართლებას, როგორც უშუალოდ ჩარეული ყველა ამ საქმეში. კარგი არის ის, რომ დღეს ვიდრე თქვენთან ტელემაყურებელთან შეხვედრაზე მოვიდოდით, დონალდ ტრამპმა კიდევ ერთხელ ჩააზუსტა, ჩააკორექტირა და ჩაასწორა თავისი გამონათქვამი თავისი სადაზვერუ თანამეგობრობის დასკვნებთან დაკავშირებით და მათთან კონკრეტულად მიმართებაში. მან განაცხადა, რომ ის აბსოლუტურად ენდობა თავის სადაზვერო თანამეგობრობას, იმ სამსახურებს, რომლებმაც მიაწოდეს უტყუარი ინფორმაცია რუსეთის 2016 წლის ამერიკის შეერთებული შტატების არჩევნებში ჩარევასთან დაკავშირებით და მან თქვა, რომ მისი, ესე ვთქვა, ტრანსკრიპტი, მისი სიტყვა არისო სწორად გამოთქმული და მან გაასწორა, რომ სიტყვა, რომ რატომ არ უნდა ქონოდა, ესე ვთქვა, რუსეთს ინტენცია და სურვილი, რომ ჩარეულიყო. მას ამის თქმა უნდოდა. მე მიხარია, რომ მას ამის თქმა უნდოდა და ის ასე ფიქრობს. ნამდვილად შემიძლია ვთქვა, რომ ეს ასე არის. ეს მთელი გაერთიანება არის ძალიან კომპეტენტური და ძალიან პატრიოტი ადამიანების, რომელმაც მიაწოდა უტყუარი ინფორმაციები იმასთან დაკავშირებით, თუ რა ჩაიდინა რუსეთმა 2016 წელს ამერიკის შეერთებული შტატების არჩევნებში და რა განახორციელა მან მანამდე. ეს გულისხმობს
უკრაინასთან მიმართებაში გულისხმობს, საქართველოსთან მიმართებაში გულისხმობს, საერთაშორისო და საერთოდ სკრიპალების საქმე, რასაც შემდგომში უკვე მერე კიდე მძიმე განვითარება მოყვა დიდ ბრიტანეთში და ნოვიჩოკი გარდაიცვალა დიდ ბრიტანეთის მოქალაქე, ეს ერთ მნიშვნელოვნად მეტყველებს იმაზე, რომ რუსეთი არის განმახორციელებელი ყველა იმ მავნებლობის, ბოროტების, თანაშაულებრივი ქმედების და ამის უკან ერთ მნიშვნელოვნად გას რუსეთის პრეზიდენტი. სწორი იყო ის, როგორც წარიმართა პრესკონფერენცია, ქონდა ამას რაიმე კონკრეტული შედეგი ამერიკის შეერთებული შტატებისთვის და მისი პრეზიდენტის დონალდ ტრამპისთვის. მე არ მგონია, ეს ნულოვანი შედეგით დასრულდა. ჩემი გამოცდილებით, ჩემი განცდით, ეს არავითარი კონკრეტული შედეგის მომტანი არ იყო. არც ამერიკის შეერთებული შტატებისთვის, არც საერთაშორისო თანამეგობრობისთვის და სამწუხაროდ ეს იყო გარკვეული, ესე ვთქვათ, ბენეფიტი რუსეთის პრეზიდენტისთვის. მან თავი წარმოაჩინა, როგორც ესე ვთქვათ, საერთაშორისო დონეზე და საერთაშორისო ასპარეზზე მიღებულმა წამყვანმა ლიდერმა, რომელსაც ეკითხებიან, რომელსაც ეურთიერთობებიან და რომელსაც მოუწოდებენ თანამონაწილეობას საერთაშორისო საქმეებში. ძალიან ტრაგიკულად მართლა ღიმილის მომგვრელია, რომ რუსეთი შეიძლება ჩაერთოს სირიაში ასეულ ათასობით ადამიანის ჰუმანიტარულ დახმარების პროცესში და მათ მიმართ, ესე ვთქვათ, რაღაცა სირიის აღშენებლობის პროცესში მონაწილეობს ერთ მნიშვნელოვნად მისი დანგრევის, გაცამტერების, განადგურების პროცესში. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ ეს არ იყო საუკეთესო სამიტი, ეს არ იყო საუკეთესო შეხვედრა, ის არ იყო ის შეხვედრა, რომელსაც ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტისგან მოელოდნენ თვითონ ამერიკელი დიპლომატები, ამერიკელი ექსპერტები, მიმოხილველები და ამერიკელი მილიონობით ამერიკელი ადამიანი. აღარ გავიმეორებ იმ კომპლიმენტებს ბჭალებში, რომელიც იყო ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის მიმართ, არამხოლოდ ანა, რა თქმა უნდა, არნოლდ შვარცნეგერის, არამედ სენატორ მაკეინის, რესპუბლიკელი სენატორების მხრიდან იყო ძალიან ძალიან მძაფრი კრიტიკა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის მიმართ. იყო მოწოდება გადადგომისა იმ პიროვნებების მიმართ, ვინც ესწრებოდა ამ შეხვედრებს, ვინც იყო კონკრეტულად თანამ, ესე ვთქვათ, მონაწილე ამ შეხვედრების. ეს არის ძალიან გამოცდილი და ძალიან ღირსეული ადამიანები ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი, პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსი, ჩიფ ოფ სტაფ, ბატონი ჯონ კელი, ძალიან ღირსეული ადამიანი, იქ მონაწილეობდა ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში პრეზიდენტის მრჩეველი ჯონ ბოლტონი, ხალბატონი ფიონა ჰილი, რომელიც არის ჩვენი საქართველოს მეგობარი, ჩემი პირადად მეგობარი, ვეს მიჩელი, რომელიც საქართველოს ძალიან კარგად იცნობს და საქართველოს პრობლემატიკას. ერთი კიდევ რა მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ამ შეხვედრაზე სამწუხაროა თუ სასიხარულოა, მე ჩემი პოზიცია მაქვს ამასთან დაკავშირებით, საქართველოზე საუბარი არ ყოფილა და საქართველო არც კომენტარებში, არც შემდგომ გამოსულ, ესე ვთქვათ, ინტერვიუებში ამასთან დაკავშირებით არ გაკეთებულა არაფერი განსაკუთრებული განცხადება. კარგია თუ ცუდი, ერთის მხრივ რა თქმა უნდა მე მივესალმები და ჩვენი პოზიცია არის, იყო და იქნება იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველო ყოველთვის უმაღლეს დონეზე უნდა იყოს საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ურთიერთობის თვალსაზრისით, ამერიკის შეერთებული შტატების უმაღლესი ლიდერების დღის წესრიგში. მაგრამ მე მგონია, რომ ეს ისეთი ტიპის შეხვედრა იყო, სადაც უმჯობესია, რომ საქართველოზე განხილვა არ ყოფილიყო. სწორად აღნიშნა, ანამ სწორად შენიშნა, რა თქმა უნდა, მედია თანამეგობრობა მას და არა მხოლოდ ეს პიჯაკის გასწორების და საერთოდ დაგვიანებით
შეხვედრაზე მისვლის ეს ილეთები ეს აქვს კარგად აქვს დაცტილი ესე ვთქვა და გამომუშავებული და შემუშავებული რუსეთის რეჟიმის ხელმძღვანელს ვლადიმერ პუტინს ის თავდაჯერებული იყო ჩანდა პრესკონფერენციის განმავლობაში პრესკონფერენციის შემდგომში მაგრამ მე სრული პასუხისგებლობით შემიძლია განაცხადო არა იმიტომ რომ რა თქმა უნდა რომ დავამშვიდო მხოლოდ ჩვენი მაყურებელი და საზოგადოებაც მაგრამ სრული პასუხისგებლობით შემიძლია განაცხადო რომ არაფერი წამგებიანი პირველ რიგში საქართველოსთვის არაფერი წამგებიანი საერთაშორისო თანამეგობრობისთვის არ მოხდარა. კარგია? არა, კარგია რა თქმა უნდა, რომ წამგებიანი არ მოხდარა, მაგრამ ცუდია, რომ მომგებიანი არ ყოფილა. ყოფილა უკეთესი სამიტებიც ჰელსინკის დიდი ისტორია აქვს, რა თქმა უნდა. რუსეთთან მიმართებაში, საბჭოთა კავშირთან მიმართებაში, უმაღლესი სამიტების ჩატარებაში დიდი ქართველების ხელის ერეოდა რა თქმა უნდა ამ ჩვენთვის პოზიტიურ განვითარებებში და მე დარწმუნებული ვარ რომ მომავალში ეს შეხვედრა და საერთოდ თაკედან გამოსავალი რეალურად იქნება ის რომ საერთაშორისო თანამეგობრობას ჭირდება ლიდერი, როგორიც არის ამერიკის შეერთებული შტატები, ჭირდება ლიდერი, თავისუფალი სამყაროს ლიდერი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ერთჯერადი მცდელობა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის, რომ რუსეთთან რაღაც ურთიერთობების დაწყების ამით სამწუხაროდ ამით დასრულდება. სამწუხაროდ ამით დასრულდება, იმიტომ რომ არაფერი სასიკეთო და სახეირო თუ შეიძლება ამ სიტყვის ხმარება დემოკრატიულ თანამეგობრობას ვლადიმერ პუტინის რეჟიმის პირობებში არ მოერლის. ამის პარალელურად 20 წუთით მინდა აუცილებლად შევეხო ჩინეთის და ევროკავშირის და იაპონია ევროკავშირის სამიტებს და შეხვედრებს. ჩინეთი თავის თამაშს თამაშობს მიზან მიმართულად, გეგმა ზომიერად, ძალიან მიზან დასახულად. კარგი არის ასევე ისიც, რომ ევროკავშირი ერთგულია თავისი მეგობრების, თავისი სტრატეგიული პარტნიორების, თავისი პრინციპების და ვერ გაფორმდა ეს სამიტიც ვერც ერთ განცხადებაში და ვერც ერთ შეთანხმებაში, როგორც ამერიკის შეერთებული შტატების წინააღმდეგ მიმართული შეხვედრა ჩინეთსა და ორ უდიდეს სამეულში, ორ უდიდეს ეკონომიკებს შორის. გააგრძელებენ, ბუნებრივია, ეს იყო მეოცე სამიტი ევროკავშირსა და ჩინეთს შორის. ევროკავშირმა თავისი ძალიან მკაფიო პოზიციები დააფიქსირა იმასთან დაკავშირებით, რომ სურს ჩინეთთან ვაჭრობის თანამშრომლობის გაღრმავება და განვითარება, მაგრამ ის თავის მეგობრებს, თავის პარტნიორებს არ ღალატობს და ერთგული არის და არავისთან ერთად, რაც არ უნდა სირთულეები იყოს ურთიერთობებში და ვაჭრობაში და ასე შემდეგ, არავისთან ერთად თავისი მეგობრების წინააღმდეგ არ წავა. ეს არის გამოვლინება გრძელვადიანი ხედვის, თანამშრომლობის, მეგობრობის და იმ ურთიერთობების მნიშვნელობის, რასაც ქვია ტრანსატლანტიკური ურთიერთობები. ჩინეთს მაინც და მაინც, იმართე რომ გითხრათ, არც დიდი მცდელობა არ ქონია, ალბათ, რა თქმა უნდა, რომ მიემართა ევროკავშირი ამერიკის შეერთებული შტატების წინააღმდეგ ამ სავაჭრო ტარიფების ომში, რა თქმა უნდა, მაგრამ მიუხედავად ამ ყველაფრისა, ამ ფონზე, როდესაც ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს ჰქონდა მთელი რიგი განცხადებების გაკეთებული, ჩემთვის იმართე რომ გითხრათ, თულად აღსაქმელი, რბილად და დიპლომატიურად რომ თქვა, რომ ისეთივე მოწინააღმდეგეა ევროკავშირი, როგორც რუსეთი და როგორც ჩინეთი, ჩემთვის
მიუღებელია. პირდაპირ ვიტყვი ამას ვისარგებლებ ამ შემთხვევაში ჟურნალისტის სტატუსით და ვიტყვი რომ მიუღებელია, როდესაც შენს მოკავშირეს, შენ პარტნიორს 10 წლეულების მანძილზე გამოცდილ პარტნიორს, როდესაც იგივე რანგში, იგივე ურთიერთობებში ასახელებ, როგორც არის ეს მიმართებაში რუსეთთან გამოყენებული ფო. მოწინააღმდეგე არ არის ამერიკის შეერთებული შტატებისთვის, მოწინააღმდეგე მოკავშირე არის ევროკავშირი ნამდვილად და ასეც იქნება. ვაჭრობაში კონკურენცია ყველასთვის გასაგები და ყველასთვის მისაღებია, მაგრამ ასეთი ტერმინები არ გამოიყენება და არ იხმარება. მინდა მიულოცო ევროკავშირს და იაპონიას, სხვათაშორის, რომ საერთაშორისო მასშტაბით მიუხედავად ამ ორ მხრივი რაღაცა დაძაბულობებისა ამერიკის შეერთებულ შტატებსა და მის სავაჭრო პარტნიორებს შორის კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სავაჭრო შეთანხმება გაფორმდა ამერიკის ევროკავშირსა და უკაც რაღაც იაპონიას შორის. ძალიან კარგია, რომ ასეულობით, ათასობით კილომეტრი ვერ ახდენს ზეგავლენას ამ არაჩვეულებრივ პარტნიორებს შორის. ძალიან დიდი თვიარი ვარ იაპონიის და გულშემატკივარი ვარი, რა თქმა უნდა, ევროკავშირის. გაფორმდა უმნიშვნელოვანესი ამ პერიოდში, უმნიშვნელოვანესი თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება, სადაც იაპონია და ევროკავშირი კიდევ უფრო გააღრმავებენ ერთმანეთთან ამ სავაჭრო ურთიერთობებს. ძალიან კარგია ეს. ჩვენი მეგობარი ევროკავშირის წევრი სახელმწიფოებისთვის და ჩვენი საბოლოო მიზნისთვის, რაც არის ევროკავშირში გაწევრიანება, დღეს მაქვს ბედნიერება, მაქვს პატივი, რომ წარმოგიდგინოთ ჩემი და ჩვენი სტუმარი მსოფლიო როგორც ასეთი მასპინძლობს საქართველოს არაჩვეულებრივ მეგობარს, იტალიის ელჩს საქართველოში, ანტონიო პარტალის, რომელიც მართლაც სასწაულ რაღაცებს აკეთებს ჩვენი ქვეყნისთვის რეალურად და ჩვენი ქვეყნებს, ჩვენს ქვეყნებს შორის ურთიერთობის თვალსაზრისით. აქვე მინდა ხაზგასმით აღნიშნო, ვიდრე შეუდგებოდე ჩვენს ინტერვიუს, კახასიხარულიძის ღვაწლიც მინდა აღნიშნო, ჩვენი ქართველი დიპლომატის იტალიაში საქართველოს ელჩის, რომლის ასევე დიდი დამსახურებაა, რომ გუშინ ჩვენთან იმყოფებოდა იტალიის პრეზიდენტი სერჯიო მატარელა. პირველი ვიზიტი არის იტალიის პრეზიდენტის საქართველოში, დამოუკიდებელ საქართველოში, და მე მივესალმები და მადლობას ვუხდი ჩემს მეგობარს ანტონიოს. Welcome to our show. Thank you very much for finding the time. დიდი მადლობა იმისთვის, რომ გამონახეთ დრო წაუდის სტუდიაში. For Georgian Italian. ძალიან კარგი დღეები იყო ქართულ-იტალიური ურთიერთობების განსაბუთრებლად, მაგრამ არა მხოლოდ, აქ ასევე იგულისხმება საქართველო-ნატო, საქართველო-ევროკავშირის ურთიერთობები. In the business dealership, იტალიის ელჩი ისაუბრებს What happened? და მოუყვება საქართველოს საზოგადოებას, რა მოხდა ამ ორი დღის განმავლობაში. იტალიელი პრეზიდენტი ეწვია საქართველოს to Georgia and of course და რა თქმა უნდა, ბიზნეს ფორუმი გამართა during these 2 days. ამ ორი დღის განმავლობაში. First of all, thanks. პირველში გმადლობთ. It was an historic moment. თქვენ აღნიშნეთ, ეს ნამდვილად ისტორიული მომენტი იყო. abused but this time is appropriate. ამ შემთხვევაში ეს შესატყვისი ნამდვილად ადეკვატურია. In independent Georgia. რადგან საქართველოს დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში პირველად მოხდა, რომ იტალიის პრეზიდენტი ჩამოვიდა ოფიციალურ ვიზიტით. Really intense relationship in the last months. გასული თვის განმავლობაში ჭიდროდ განვითარებულ ურთიერთობას უსვამს ხაზს ჩვენი საგარეო საქმეთა მინისტრი 2016 წელს ჩამოვიდა და ჰქონდა მას შეხვედრები პრემიერ-მინისტრ კვირიკაშვილთან, რამდენიმე მინისტრთან, ასევე პრეზიდენტი მარგველაშვილი ჩამოვიდა იტალიაში ოქტომბერში და რამდენიმე თვის შემდეგ ჩვენი
პრეზიდენტი და ეწვია უკვე საქართველოს იმისათვის, რათა ხაზი გაეშვა მჭიდრო პოლიტიკური ურთიერთობებისათვის და ხაზი გაეშვა ძალიან მნიშვნელოვანი წლისთვის, რომელიც აღნიშნავს საქართველოს დამოუკიდებლობას, რომელშიც აღინიშნა საქართველოს დამოუკიდებლობის იუბილე. Რა თქმა უნდა, რა შეეხება კონტენტს, ვისაუბრებ ბიზნესზე, მოდი პირველ რიგში ვისაუბროთ პოლიტიკაზე. უბრალოდ მინდა სული სურათი დავხატო, რომელიც ბიზნეს ფორუმზე შედგა 2017 წელს, მოხდა ამ ბიზნეს ფორუმის ორგანიზება. Deputy minister here, so the ministris moadgile chamovida uko mesame sakartveloshi, magra modi visaubrot politikaze. Ja fikrom rom tavari shetqobineba iqo mraval mkhrivi urtiertobebis mkhriv, tken shegizliat tkeni imedi kkondat. Or mkhriv urtiertobis mkhriv tken shegizliat gangvekhilot rogorc tkeni partnerobi, es iqo mtavari shetqobineba. სამი უმთავრესი ფორმატი არის ოსი, ნატო და ევროკავშირი საქართველოსათვის. ევროკავშირის შემთხვევაში აუცილებელია ასოცირების ხელშეკრულების მნიშვნელობის გაცნობიერება, რადგან ევროპის მთავარი მიღწევა, ერთ-ერთი უმთავრესი მიღწევა არის სწორედ ეს ერთიანი ბაზარი და ეს არის შესანიშნავი შესაძლებლობა საქართველოსთვისაც. შეიძლება განსხვავებული პარტნიორებისთვის, ჩვენ განსხვავებულ პარტნიორებს განსხვავებული წარმოდგენა გვაქვს, არსებობს ტრადიციული დილემა გაფართოებასა და გაღრმავებას შორის. კარი ყოველთვის ღია არის ევროპისა საქართველოსთვის. And the two main objectives და ორი უმნიშვნელოვანესი მიზანი, რომელიც უკვე მიღწეულ იქნა საქართველოს მიერ, ასოცირების ხელშეკრულება, ვიზა ლიბერალიზაცია ასევე, რომელიც იძლევა უზარმაზარ შესაძლებლობებს. ჩვენ ხარს უჭერთ ყველა ამ კონტექსტში საქართველოს, თქვენს მცდელობებს, თქვენს რეფორმებს ევროკავშირში ინტეგრაციის გზაზე და სწორედ იგივე პრინციპი მოქმედებს ნატოსთან მიმართებით. პრემიერ-მინისტრმაც და საგარეო საქმეთა მინისტრმაც განაცხადა ანალოგიური შეტყობინების შემცველი განცხადებები. Great gratitude towards Italy for the stance taken Italia in Brussels. Sam Brusselis summitში ძალიან ძლიერად უჭერს მხარს საქართველოს და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი anniversary of the 2008 war. განსაკუთრებით 2008 წლის საქართველოს ომის შემდეგ, რუსეთ-საქართველოს ომის შემდეგ და ჩვენ მხარი დაუჭირეთ ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას. მე ვფიქრობ, რომ დეკლარაცია substantially ნიშნავდა underscored the progress of Georgia and recognized that progress რომელიც საქართველოსში მიმდინარეობდა და მესამე ფაქტორი ის ხაზგასმაც სურს. I mean, you know, there is the rule of consensus in OSCE, but ასე შემთხვევაში ვიცით, რომ თანხმობის წესი არსებობს, მაგრამ მთავარი ტენდენცია და მთავარი პრინციპი არის ურთიერთდაკავშირებულობა პოლიტიკურ და სამხედრო სექტორებს შორის და ეკონომიკურ განზომილებას შორის. It's still very valid. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. We consider the protracted conflicts, we don't call them და ჩვენ რა თქმა უნდა განვიხილავთ მიმდინარე კონფლიქტებს, ჩვენ არ განვიხილავთ მათ გაყენულ კონფლიქტებად, რადგან ეს სასახაა, რომ ეს კონფლიქტები, რომელიც საქართველოში არსებობს, არ არის გაყენული. Our strong support for Georgia's სამიძე ასევე გაჟღერდა ჩვენი ძლიერი მხარდაჭერა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მიმართ. Transform an administrative boundary in a permanent and legitimate frontier.
ამ საზღვრების აღიარების მხრივ ჩვენ დავაფიქსირეთ აბსოლუტური მიუღებლობა. Demographic situation is a national dialogue is a diplomat. Да, им программе вообще сада ჩვენ წარმოადგენთ ხედვას. Чеми азрит ჩვენ вехмаребит амит განსხვავებულ სექტორებს. Парламентария ассамбли. Ეს ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრები იყო. Да, ეს резолюция, რომელიც ოსის ფარგლებში იქნა მიღებული. Италиის ძალიან დიდი მხარდაჭერით იყო ასევე ძალიან მნიშვნელოვანი. Traditionally, ქართული საზოგადოება, ქართულმა საზოგადოებამ იცის, რომ იტალიას და რუსეთს გაჩნიათ გარკვეული სენტიმენტები და კარგი ურთიერთობა ერთმანეთს შორის. ახლა დარჩეულმა მთავრობამ იტალიაში relationship with the towards Russian Federation. Უკვე გამოკვეთა რომ მას გააჩნია საკუთარი მიდგომები რუსულ ფედერაციასთან, რუსეთის ფედერაციასთან. ყოველგვარი დიპლომატიური შელამაზების გარეშე შეგიძლია თუ არა გითხრათ. I'm making easy question for you. Yeah. When the D-Day comes? როდის მოვა დღე საქართველოსთვის რომ NATO member. ის შევიდეს ნატოში. Italy ready to support. არის თუ არა იტალია მზად იმისთვის რომ ხარი დაუჭიროს საქართველოს to Georgia's გაწევრიანებას ნატოში და უთხრას პირდაპირ დიახ ამ პროცესს და დაუჭერს თუ არა იტალიამ ხარს საქართველოს შემზადებას ნატოს წევრობისათვის. როდესაც თქვენ თქვით რომ იტალიას გააჩნია გარკვეული სენტიმენტები რუსეთთან. ეს უფრო ფართოდ რომ განმარტოთ არის დიალოგის დიალოგური მიდგომა ურთიერთობის დიალოგის ტიპი ანუ რუსეთთან იტალია არის ერთგვარი ხიდი ხმელთაშუა ზღვის პირეთში და საქართველო არის ხიდი ევროპასა და აზიას შორის ორივე ჩვენგან გააჩნია იტალიასაც და საქართველოსაც გააჩნია ძალიან დიდი კულტურა maybe sometimes we're bothering but we're also enriching our culture ჩვენ ვეხმარებით ერთმანეთს რომ განვავითაროთ ერთმანეთის კულტურები of dialogue and so italy ამიტომ გულახდილად რომ სხვა იტალია the principle of nato მისდევს ნატოს პრინციპს რაც ნიშნავს რომ უნდა იყოს ძლიერი პრინციპულ პოზიციებზე მაგალითისთვის საერთაშორისო ფრონტი ყოველთვის უცვლელი დარჩება ამ ხრივ იტალიისათვის, მაგრამ ამავდროულად ვერ მოაჯახუნებ კარებს დიალოგისათვის. განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ეხება საქმე დიალოგს ძალიან მნიშვნელოვან გლობალურ აქტორთან. თქვენ შეიძლება დამეთანხმოთ ან არ დამეთანხმოთ, მაგრამ რუსეთი ნამდვილად არის გლობალური აქტორი. და უბრალოდ ვერ დააიგნორებ ამ უზარმაზარ მოთამაშეს. დაუბრუნდეთ ტრამპისა და პუტინის შეხვედრას, არ ქონია ამ შეხვედრას კონკრეტული მიზეზი, უბრალოდ შედეგი. We have to see what is the practical outcome. ამის პრაქტიკულ შედეგებს ჩვენ მოგვიანებით ნახავთ, მაგრამ ეს შეხვედრა აუცილებლად უნდა შემდგარიყო. Send a very clear message. The government, the new government wants to change. ახალ მთავრობას სურს ბევრი რამის შეცვლა იტალიაში, მაგრამ ერთი რამ, რასაც ჩვენ არ შევცვლით, ეს არის ჩვენი საგარეო პოლიტიკა. და საფუძველი ჩვენი და მთავარი პრიორიტეტი ჩვენი საგარეო პოლიტიკისა არის ევროკავშირი. და ნატო ორივე მათგანთან ვინარჩუნებ პარტნიორულ ურთიერთობებს და ჩვენი კარები არის ღია საქართველოსთვის ორივე ორგანიზაციის კარები ღია და ორივე ნატოსა და ევროკავშირის მთავარი პრინციპები უფრო და უფრო ახლოვდება ერთმანეთთან
when I say ideal, I'm saying that როდესაც მეუბნებ საუბრობ ამ პრინციპებზე, ეს პრინციპები გამოიკვეთა ისტორიული ბექგრაუნდის შედეგად, თუნდაც სულხან საბა ორბელიანის ციტატა რომ მოვიყვანო, ის ყოველთვის ამბობდა რომ something inscribed in your history. საქართველოს უნდა ეპოვა თავისი ადგილი საერთაშორისო სივრცეში. Exploit the leverages. Და ის ამ ადგილს ხედავდა დასავლურ საზოგადოებაში. Association agreement. And in terms of და რა თქმა უნდა ჩვენ ხელს შევუწყობთ ამ ტენდენციას რომ საქართველო მიპოვოს თავისი ადგილი თუნდაც ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში თუ სხვა ფორმატის ფარგლებში ჩვენ ხშირ შემთხვევაში ფინანსურადაც დავეხმარეთ JTECs DIB-ის სკოლას გვაქვს რამდენიმე პროგრამა და ჩვენ ამდულად გვაგელვებს თქვენი უსაფრთხოება გააფორმეთ მემორანდუმი როგორც შინაგან საქმეთა მინისტრთან the department of special operations ასე სპეციალური ოპერაციების დეპარტამენტთან the ministry of defense და თავდაცვის სამინისტროსთან ასევე საქართველოს თავდაცვის სამინისტროსთან შესაბამისად ჩვენ ნამდვილად გვადარდებს საქართველოს უსაფრთხოება ჩვენ ასევე გვაფიქრებს საერთაშორისო უსაფრთხოებაც ჩვენი შვილები და ჩვენი შვილები იბრძვიან ხარდამხარ ავღანეთში საერთაშორისო უსაფრთხოებისათვის მე გულისხმობ როგორც იტალიელ ასევე ქართველ მებრძოლებს და მე ვიმედოვნებ რომ მოვა დრო როდესაც ერთ და იგივე მაგიდის გარშემო ვისხდებით როგორც მოკავშირეები You mentioned the bridges. თქვენ აღნიშნეთ ხიდები და ხიდების მნიშვნელობა. ბიზნესმენების საკმაოდ ფართო სეგმენტი იყო წარმოდგენილი აქ საქართველოში. და საქართველო გააგრძელებს ხიდების მშენებლობას, გზების მშენებლობას. Love when the international და მე მომწონს როდესაც საერთაშორისო კომპანიები პირდაპირ ინვესტიციებს ახორციელებენ, ინვესტიციებს ახორციელებენ საქართველოში და თანამშრომლობენ ქართულ მეწარმეებთან. ამ ორი დღის შედეგებზე რის თქმა შეგიძლიათ ამხრივ. Great gelato I'm proud of that but we also make ჩვენ ძალიან კარგი ტექნოლოგიური და ინფრასტრუქტურული პროგრესი გველოდება წინ და ბიზნეს ფორუმი აქცენტს აკეთებდა სამ ძირითად სექტორზე. ინფრასტრუქტურა, the second was energy and ენერგეტიკა და აგრობიზნესი და იყო ასევე მეოთხე ბოლო მაგრამ არა უკანასკნელი კომპონენტი რომელიც საგანმანათლებლო კვლევას ეხებოდა მინდა ეს თემა უფრო განვაფცო რადგან ის იყო ერთ-ერთი შეტყობინება რომელიც იმ ვიზიტიდან გამოვიდა რომელიც განხორციელდა უკანასკნელი ორი დღის განმავლობაში ეს არის სწორედ იმ ინვესტირებების შედეგი რადგან ჩვენ ყოველთვის მზად უნდა ვიყოთ მომავლისათვის და ჩვენ ხელი მოვაწერეთ არაერთ შეთანხმებას ერთი იყო უნივერსალური უმაღლესი განათლების შესახებ ჩვენ გვაქვს 20-მდე იტალიური უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულება რომელიც აწესებს სპეციალურ პროგრამებს და თანამშრომლობს საქართველოს საგანმანათლებლო სექტორთან 66 დაწესებულების ასე ვთქვათ კანდიდატურა ბჭყალებში უკვე შეთავაზეთ თავრობას ქართულ თავრობას თანამშრომლობისათვის ჩვენ მოვაწერეთ ძალიან მნიშვნელოვანი თანამშრომლობის ხელშეკრულებას ხელი კორტეკი ინოვაციური თანამშრომლობის პროგრამას ქვია რომელიც ჩვენ უკვე გავაფორმეთ და საქართველოს ინოვაციურ სააგენტოსთან აწარმოებთ შესაბამის თანამშრომლობას და დაწესდება ასევე შესაბამისი ჯილდო რომელიც გადაეცემა საუკეთესო ქართულ ინოვატორს და თქვენ გეკრებათ იმის შესაძლებლობა რომ ანუ იმ ადამიანს გამარჯვებულს ექნება უკვე ამ თავისი იდეის განვითარება ევროპის ფარგლებში
And the third component. Да, мы сами компоненти закавширებულია ყლევასთან, რადგან ჩვენ ხელი მოაწერეთ ძალიან მნიშვნელოვან შეთანხმებას შოთარუსთაველის ფონდთან და ჩვენს ეროვნულ კვლევათა საბჭოსთან ძალიან მნიშვნელოვანი და ამბიციური პროექტები დაიგეგმა, რომელიც ყოველწლიურად ჩაიშვება მოქმედებაში. და მეოთხე კომპონენტი იყო ძალიან მნიშვნელოვანი შეთანხმება ეროვნულ ინსტიტუტთან იტალიიდან და NCDC-სთან საქართველოსთან very concrete collaboration ძალიან სპეციფიკური ურთიერთთანამშრომლობა რომელსაც მაგალითად ჩვენ ვაწარმოებთ გარემოს დაცვის მიმართულებით ასევე ხელი მოაწერეთ შეთანხმება სამინისტროებს შორის გარემოს დაცვის სამინისტროსთან რადგან ვფიქრობთ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პრიორიტეტი რომელიც ზოგჯერ სამწუხაროდ არ არის ჯერომნა შეფასებული და 2 მილიონი ევრო ჩაიდო პროექტებში კლიმატური ცვლილებების წინააღმდეგ და ყველა სათანადო ზომისათვის რომელიც ამ მიმართულებით არის ადაპტირებული ასევე ჩვენი ეროვნული ინსტიტუტი UNICEF-ის პროექტს აფინანსებს ჩვენ გამოვცდით ათასობით ქართულ ბავშვს და მივიღებთ მათზე ინფორმაციას, მათ ცოდნაზე ინფორმაციას. Exporters in the world, we are the second manufacturing country in Europe. როგორც წარმოებელი ქვეყანა და ექსპორტიორი ქვეყანა, ჩვენ შევდივართ წამყვანი ეკონომიკის შვიდეულში, ევროპის მასშტაბით, შესაბამისად, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენი ეკონომიკა არის ძალიან ძლიერი და ორივე ქვეყანა შეუძლია სარგებლის მიღება ურთიერთთანამშრომლობით ამ მიმართულებით, როდესაც აქ მეხება ინფრასტრუქტურას აქარსებებს არაერთი კომპონენტი, რადგან თუ იტალიაში, ვთქვათ, მოგზაურობთ, ყოველთვის ნახავთ მიწისქვეშა გადასასვლელებს, ხიდებს და ასე შემდეგ, ჩვენ ვიცით, როგორ უნდა აშენდეს ეს ინფრასტრუქტურა, რომელიც არის საკმაოდ რთული. Both bridges როგორც კაშხლები, რკინიგზა, ხიდები და ასე შემდეგ. შესაბამისად, ჩვენ შეგვიძლია დავეხმაროთ საქართველოს ინფრასტრუქტურულ განვითარებაში, მივაწოდოთ მათ შესაბამისი ექსპერტიზა და რჩევები, როდესაც საქმე ეხება ენერგეტიკას, ჩვენ ძალიან ვართ დაინტერესებული ჰიდრო ენერგიის განვითარების მხრივ. უკვე გვქონდა დისკუსიები სასოფლო სამეურნეო სექტორთან. This is an opportunity for და ეს არის ახალი შესაძლებლობები ისეთი სასოფლო სამეურნეო ქვეყნისათვის როგორც არის საქართველო რათა აწარმოოს შესაბამისი პროდუქცია აგრობიზნესი თქვენ იცით რომ ფერეროს მაგალითი თქვენთვის ალბათ ცნობილია მაგრამ ჩვენ ასევე გვაქვს არაერთი ძალიან განვითარებული აგროკულტურული ტექნოლოგია და არსებობს სხვა არაერთი სექტორი როდესაც საუბრობთ რა თქმა უნდა ენერგეტიკაზე პრეზიდენტის ვიზიტი აზერბაიჯანში ასევე აქცენტს აკეთებს იმ დიდ შესაძლებლობებზე რომელიც გეოპოლიტიკურ თვალსაზრისით არის მნიშვნელოვანი და ასევე ეკონომიკური თვალსაზრისით და მინდა დაბოლოს ჯამში ვისაუბრო ასევე კულტურაზეც I mean all these things we talk about. ყველა ეს სექტორი ჩვენ ვისაუბრეთ პოლიტიკაზე, ვისაუბრეთ ბიზნესზე, ვისაუბრეთ სამეცნიერო და ინოვაციურ ინვესტიციებზე ახალგაზრდებში. ეს ყველაფერი შესაძლებელია იმიტომ, რომ ჩვენ გვაქვს საერთო ისტორია. From Marco Polo. მსგავსი ისტორია and missionaries. ყავდა არაერთი მისიონერი, არაერთი მკვლევარი და აქ გადიოდა აბრეშუმის გზა, არამხოლოდ აბრეშუმის გზა, არამედ მეგობრობის გზა საქართველოსა და იტალიას შორის. და პრეზიდენტმა, იტალიის პრეზიდენტმა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მიმართ გამოხატა პატივისცემა, რომელიც ასევე აღნიშნავს დაარსების იუბილეს. ვეწვით ეროვნულ გალერეას, სადაც არის თავმოყრილი შესანიშნავი კოლექცია საქართველოს ქართული მხატვრობისა. სამი შესანიშნავი გამოფენა ჩატარდა ტიციანის და რენესანსული ეპოქის მხატვრებისა და თანამედროვე მხატვრებისა, რომელსაც მე მოგიწოდებთ, რომ აუცილებლად გაეცნოთ და ეს იქნება აგვისტოს ბოლომდე. რა თქმა უნდა, ვეწვევით.
ვაფასებ იმას, რაც გააკეთეთ. To Georgia the fantastic exhibition. ქვენ ჩამოიტანეთ საქართველოს შესანიშნავი გამოფენები. Pragmatically bring 10 times more tourists. უფრო მეტი ტურისტი ჩამოიყვანეთ ფაქტობრივად თქვენი ამ ნაბიჯით და ეს არის რა თქმა უნდა სარგებელი ქართული ეკონომიკისათვის, ეხმარება ქართულ-იტალიურ ურთიერთობას განვითარებისათვის და ამზადებს საქართველოს ევროკავშირის წევრობისათვის. უფრო მეტი ქართველი ევროპაში და უფრო მეტი ევროპა საქართველოში. ჩვენ ვისაუბრეთ ახალგაზრდებზე ეკონომიკაში, ეს შესანიშნავი კულტურული მოვლენები ემსახურება ორივე ფაქტორს, ის რა თქმა უნდა იზიდავს ტურისტებს cultural landscape and they are in it ასევე ამ ეს ქმნის ერთგვარ საგანმანათლებლო პლატფორმას on that and we will have ჩვენ ქონდა შეხვედრები მინისტრებთან, საქართველოს მინისტრებთან და გვაქვს ძალიან საინტერესო ვორკშოპები დაგეგმილი სამომავლოდ, რომელიც ეძღვნება ახალ ტექნოლოგიებს და კულტურული ღირებულებების დაცვას, რადგან კულტურამ შეიძლება შექმნას სამუშაო ადგილები განსაკუთრებით ისეთ ქვეყნებში, როგორიც არის იტალია და საქართველო, სადაც კულტურა არის ზრდის ერთ-ერთი მთავარი განმაპირობებელი ფაქტორი. მე ვიქნები ძალიან გულწრფელი და ვისაუბრებ საქართველოს საზოგადოებრივ და სახელითაც the welcoming remarks from the robot Sophia. Radgan, honestly speaking, I do prefer and since I am alive I will do prefer to talk. ნამდვილად ვარჩევ რომ ვესაუბრო ჩემს მეგობარ ანტონიოს. The cultural communication I have nothing. კულტურული კომუნიკაციის თავაზე და ყველა იმ თემაზე რაც გაჟღერდა. I have nothing against. არ მაქვს არაფერი საწინააღმდეგო რა თქმა უნდა ტექნოლოგიური პროგრესისა, მაგრამ ვარჩევ რომ და პირდაპირ კავშირი დამყარდეს ადამიანური კავშირი ჩემსა და ბატონ ელჩ შორის. საუბარია იტალიურ რობოტზე, რომელიც ხელოვნური ინტელექტის განვითარებას ემსახურება. ვირტუალური რეალობა და ტექნოლოგიის განვითარება ასევე არის ძალიან მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად. მაგალითად, თუ კი თქვენ განავითარებთ საქართველოში ამ ტექნოლოგიებს, შეგეძლებათ, რომ ამ ტექნოლოგიის სახით ქართული რეალობა წარადგინოთ სხვა ქვეყნებში. ისტორიულ საქართველოს ისტორიულ ცენტრებში და ტრადიციული კონსერვაციის ასპექტის მხრივაც. You know art history is completely changing. და ყველაფერი იცვლება, ახალი ტექნოლოგიები უფრო და უფრო იყიდებს ფეხს კულტურულ სექტორშიც. მადლობთ. Thank you. Thank you so much. დიდი მადლობა. Thank you so much. Both ambassadors, დიდი მადლობა, ბუკა. მადლობა იტალიის ელჩ საქართველოში, ანტონიო მარტოლის. საინტერესო საუბრისთვის სულ მალე რამდენიმე წუთში აღნიშნულ საუბარს ისევე როგორც ალექსი პეტრიაშვილის მიმოხილვას სოფლიოში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით უკვე BMG-ზე ნახავთ და შემდგომ უკვე შესაბამისად გვექნება საშუალება რომ გავეცნოთ თქვენს კომენტარებსაც. კიდევ ერთხელ მადლობა ბატონ ელჩ სტუმრობისთვის. ჩვენ ახლა გავალთ რეკლამაზე, მოკლე რეკლამაზე და სულ მალე დაგიბრუნდებით შემდეგი თემებით. ზაზა აბაშიძე და ბექა ბაციკაძე ემზადებიან უკვე ეთერში შემოსასვლელად. ილამშვიდობის, აქ მენდილა გძელდება და გძელდება ეს სპორტული რუბრიკით, რომელსაც მე ტრადიციულად ზაზა აბაშიძესთან ერთად გაუძღობი. დღეს არ ვისაუბრებ ფეხბურთზე, მიუხედავად იმისა, რომ სოფლიო ჩემპიონატი დასრულდა. განმავლობა სოფლიო ჩემპიონატის ჩვენ ქონდა ამ თემებზე საუბარი, ყველამ კარგად ვიცით, ვინ გაიმარჯვა ყველაზე ძვირადღირებულმა ნაკრებმა და ყველაზე ალბათ ღირსეულმა ნაკრებმა სოფლიო ჩემპიონატს. დღეს რაგბიზეც საუბრობთ. მიხეილ ხარატი, რაგბის კავშირის მარკეტინგის დირექტორია ჩვენი სტუმარი. წინ გვაქვს ზაფხულის და ილამშვიდობის ბატონო, მოგესალმებით, მადლობა გადაცემის შემოგზანებისთვის. წინ გვაქვს ზაფხულის თასი 2018, ანუ ეს სარაგბო ნაციებს ხელება და სეზონი არ სრულდება. ამ ჩემპიონატის შესახებ რომ გითხრათ, რომელი გუნდები მონაწილეობენ და რაგბის განვითარება პოპულარიზაციისთვის რა მნიშვნელობა აქვს და დატვირთვა აქვს ამ ტურნირს? კი, როგორც პირველად ტარდება და ზუსტად მაგაზე მინდა გესაუბროთ. ეს ტურნირი ზუსტად იმას ემსახურება, რაც თქვენ თქვით, რომ რაგბის პოპულარიზაცია და განვითარება, იმიტომ რომ ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი, რაც პრობლემა იყო წინსვლის, ეს არის მაღალი ეშელონის და პირველი ეშელონის გუნდებთან და ძალიან მაღალი
Tonis Motamash Eptan, Dagoda Motash, Dagonglite Bulikubetan, Shehwedrebida. Zustat Magasem Sahurevo, the SID, the Makinan Zamovidaro, Brazilis Nagrebi, Piroli Nagrebi, Argentinis Anagrebi, Romelits Zanzlieria, Villa Trotquat, Tam Soplish, Quelaze. Ძლიერი კლუბი, შემიძლია თამამად გითხრათ, ეს არის Racing-ი 92. Top 14 კლუბი. Top 14-ის არის Levandeli Champions-ta League-ის ფინალის მონაწილე, საფრანგეთის ჩემპიონატის ზან 11 ტიტულები ძალიან ბევრია, მოთამაშეებიც ლეგენდარული ძველი თაობიდან მოყოლებული, რა ვიცი, 10 წლის 15 წლის წინ თამაშობდა როკოსოკო, ის წარმოდგენილია ესე ამ კლუბში და 11 საფრანგეთის ეროვნული ნაკრების მოთამაშე მოქმედი, ხანდელი შოტლანდიის ნაკრების, ირლანდიის, ფაქტიურად არის სოფლიო ნაკრები ეს კლუბი და შესაბამისად მაგიდან გამომდინარე პოზიციებიც ისეთი აქვს სოფლიო რაში. Ეს გუნდები იქნება მონაწილე ამ ტურნირის და საქართველოს ანაკრები, საქართველოს 15. ეგეთი სახელით, რომელიც არის ფაქტიურად მეორე ნაკრები თავისი ძლიერით, რომელიც შედგება ყველა იმ მოთამაშისგან, რომელიც ვერ მოხდა პირველ ნაკრებში საქართველოს ეროვნულ ჩემპიონატზე მონაწილე, ასევე ფაქტიურად ძალიან ძლიერი არის ყველა კომპონენტი, ყველა კვანჩი საქართველოს ეს ნაკრები, იმიტომ რომ ძალიან მოტივირებული არის. დიდი 10-ის არის, 20-დანაც არის. ფაქტიურად ის რაღაცა მიზეზის გამო, თუ ვინმე საუკეთესო რამე იყო და რამე მიზეზით არ იყო მოხვედრილი ნაკრებში ან რაღაცა მიზეზით ტრავმა ან რაღაც არ ქონდა, ყველა გამოდა. ფაქტიურად ეს არის საშუალება მათთვის, ვინც ვერ მოხვდა ეროვნულ ნაკრებში, რომ ეთამაშნონ მაღალი კლასის გუნდებს და მოთამაშეებს, რომ შემდეგ გამოსწრება დააგროვონ, ხო? ზუსტად რა პრობლემას ქონდა ადრე. კიდევ ერთი ნაწილი, ანუ ამ საქართველოს ნაკრებში არ იქნებიან ლეგიონერები, რამდენადაც ვიცი თუ ისინი მზადებას გადიან, აქედან გამომდინარე ეს პრობლემა ქვის, ეხლა ვასილ კაკოვინი მაგალითად იქნება რასინგის შემადგენლობაში, საფრანგეთის ხრიდან. ზუსტად იგივე მდგომარეობაში არიან სხვა მოთამაშეებს, რომლებიც არიან იმ ტოპ კლუბებში და ემზადებიან, მომზადების რეჟიმში არიან. ეს არ არის მსოფლიო რაგბის ჩასმულ ბადეში ტურნირი, რომ იძულებული იყვნენ კლუბები, რომ გამოუშვან მოთამაშეები. Арц გჭირდება, იმიტომ რომ იმდენად დიდი მარაგი არის. ხო, თუ ადევნებდით საქართველოს ჩემპიონატს თვალყურს, ხო, ბევრი მოთამაშია, რომელიც აბსოლუტურად თავისუფალი. პრინციპში ეს ტურნირი სხვა ამას ემსახურება, რომ ამ ადამიანებს მიეცეთ ასპარეზი. ზუსტად. და დაყოლიებას თქვა ეს კომუნიკაცია, როგორ მოხდა ბრაზილიის ნაკრები, არგენტინის 15 ანაკრები. რატომ შეიძლება ეს ჩვენი პირადი ურთიერთობებით იმ ხალხის ჩარევით, რომელიც დაინტერესებული იყო, რომ საქართველოში მე გულისხმობ სოფლიო რაგბის ეგიდით იმათმა დააფინანსეს ნაწილობრივი წამოსვლა, მაგალითად ბრაზილიის ნაკრების, ასევე არგენტინა თავისი თანხებით წამოვიდა საქართველოში და ნუ რასინგი ტოპ დიდი ხანი ამზადებოდით ამ ტურნირს და იგი იცით რა დაგეგმილი ადრე იყო სხვადასხვა ფორმატით, უფრო დიდი რაოდენობით გუნდების მონაწილეობით, სუფთა კომერციული ტურნირი რო ყოფილიყო, მაგრამ რაღაცა მიზეზების გამო ზუსტად რაღაცა ანუ პრაქტიკაში რაც ხშირად ხდება ამ მიზეზებიდან გამომდინარე ფორმატი შეიცვლა, თუმცა რეალურად 4 გუნდიანი ფორმატი ყველაზე რეალური იყო და ლოგიკური იყო, იმიტომ რომ სადღაც უფრო დიდი 6, 8, 12 ეს უკვე რაღაც მინიმუმ თვეზე გაგრძელებული ცალსახად მეცადვე ხარ. რაღში არ არის ძალიან დიდი შესვენებები ჭირდება. ორ დღეში ერთხელ ვერ ითამაშებენ ვერც. ეხა ჩვენს ბიზნეს გადაცემა ვარ და თქვენს ვინაიდან მარკეტინგის მენეჯერი ვზანდებით, ამ შემთხვევაში საინტერესოა ბიზნესის ჩართულობა უშუალოდ ტურნირის ორგანიზებაში, აი ქართული კერძო ბიზნესი თუ არიან, თუნდაც არა ქართული, ასე თქო, ზოგადად ბიზნესი ხო, ნუ ეს იდეალური სამყარო. არა, არა ქართული იდეალური სამყარო იყო, რომ არგენტინა წამოვიდა თავის თანხით და ბრაზილიის ნაკრების ტრანსპორტირება მსოფლიო რაგმა დააფინანსა და წამოვიდა. ტიპისი დიახ, რა თქმა უნდა, ტიპის ტრადიციულად მონაწილეობს, ჩვენი პარტნიორი არის, რა ვიცი, გენერალ სპონსორი თუ რაღაცა, თუმცა ტიპისი ყოველთვის არის იმ ზღვარზე, ჩვენი
საერთაშორისო ტურნირების წამოწყების რაც არა დავაპირო და გავა. ამ ტურნირის შესაბამისად. ამ ტურნირის შესაბამისად. დანარჩენი თვითონ დანარჩენი ყველა სეგმენტი ფაქტიურად არის ღია, იმიტომ რომ ეს ანაკრები პირველად ჩემდგარია და აქ არანაირი ვალდებულებები არც მაისურზე წარწერის, არც რაიმე შეზღუდვის თვითონ ბიზნეს სექტორის არ არსებობს. შეთავაზებები გაქვთ გაკეთებული. შეთავაზებები გაკეთებული გვაქვს, ველოდებით პასუხებს რამოდენიმე კომპანიიდან, მაგრამ ეს გვიან არ არის თვითონ მოცულობით და დაფარვით საკმაოდ საინტერესო არის თვითონ სტადიონზე. მოტივი სტადიონზე ჩატარდება 28 ივლისს, დიახ, ყველა თამაში 28 ივლისს და 3 აგვისტოს იქნება 7 საათზე და 10-ის ნახევარზე. დროც ისეთია, რომ აბსოლუტურად თავისუფლად შეიძლება სამსახურიდან პარასკევს არის მეორე სამში და ამიტომ სამსახურიდან ასწრებს საქართველოს ნაკრების თამაშებს. ადაპტირებული არის სულად. დიახ, თვითონ სეგმენტებიც როგორ არის დაწყებული, რამოდენიმე 1000 ლარიდან დამთავრებული, რაღაც 50-60-ის უკვე მაისური წარწერა, ტელევიზია, უკვე სურულზე არჩევანზე და შეძლებულზე არის. სხვათაშორის ეს არ ამარტო ამ ტურნირს ეხება რა, აბსოლუტურად ყოველთვის ისე არის სეგმენტირებული და დანაწილებული პატარ-პატარა ნაწილებად, ქვემოდან დაწყებული, ყველაზე იაფიდან დაწყებული, ზემოთ ასული, რომ შესაძლებლობა აქვს, აი აბსოლუტურად ყველას, უმცირესი ბიზნესიდან დაწყებული და ამთავრებული ტოპ კომპანია. ის გვიყურებს, კარგი სიახლე უნდა იყოს ის, რომ ცარიელი არის, ამ ხრივ ჯერჯერობით ხშირად ამ ტურნირიდან გამომდინარე და შანსი გაქვთ, რომ საქართველოს რაგბის ნაკრების სპონსორები გახდეთ, ალბათ ფასად. არ არის ბევრი შეთავაზება თქვენი მისამართით ფასებიც რაც გავიკეთ არ არის ისეთი რაღაცას ალბათ ნებისმიერ უცხოურ ქვეყანაში იმ დონის ნაკრები რო ყავდეს რაც საქართველოს არის სასაცილოც არ იქნება ამ რეალობაში ვართ ამ მოწებულობაში ვართ სამწუხაროდ მაგრამ ხო გეუბნებით აი ნებისმიერი თან ციტ რა არის ეს არ არის ზედმეტი თავისქება იმ მოცემულობით რაც არის საქართველოს ნაკრების გაშუქება და ის ფენა რასაც რომელიც უყურებს ეს რამოდენიმე ასეულათასობით არის Facebook-ებზე და ასე შემდეგ თქვენი შემოტანილი თუ შემოსული ამ სივრცეში რეკლამის თვალსაზრისით საკმაოდ დიდი დაფარვა ხო რაც მაყურებელი არაკლი არ სტადიონზე არ ტელევიზიაში შესაბამისად ხო მოცულობა რაც მასაც შეიძლება გაიტანო შენი პროდუქტი რეკლამა ძალიან დიდია ბატონო მიხელ სამწუხაროდ რო არ გვაქვს ეს გავაგზავნოთ ამიტომ ბოლო კითხვას დაგისვან და მოკლედ დავაპასუხოთ შეიძლება თუ არა მე ეს ტრადიციული სახე ამ ტურნირს აუცილებლად გაფართოვდა და გაფართოვდა კი აუცილებლად მაღაზია არის საუბარი თავიდან დავიწყეთ ძალიან ტოპ კლუბები იყო აქ მამუკა გორგოძეს ტულონზეც იყო საუბარი და რაღაცა მიზეზის გამო ჩაიშალა ტურნირი გაფართოვდება და იქნება უფრო მეტი ტოპ გუნდები და ტოპ ვარსკვლავები ნამდვილად რაღაც აგვისტოში უკვე შეიძლება ვიცით რომ ჩატარდება ძალიან რაგბო ტურნირი რომელიც კარგი სანახავი იქნება მოკლე წარმატებები საქართველოს ანაკრებს ცხადია წარმატებები ამ ტურნირს დიდი მადლობა მიხეილ ხარატი იყო ჩვენი სტუმარი რაგბის კავშირის მარკეტინგის დირექტორი სპორტული რუბრიკა საქმენდილაში ამ დასრულებულია გემშვიდობებით მადლობა რომ გიყურეთ საქმეენდილის ბოლო ნაწილში ნინო ზაბახიძის რუბრიკის დროა საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე დღეს ახალ სოციალურ პლატფორმას გაკვეცნობს უკვე ერთი თვე არა აგროფეისჯი პორტალი შეიქმნა ფერმერების და დარგში მონაწილე ყველა რგოლის კომუნიკაციის ინფორმაციის გაზიარების და ეფექტური სავაჭრო ურთიერთობების ჩამოყალიბებისათვის რისთვის და რა მიზნებით ფუნქციონირებს აგროფეისი ხუთენოვანი სოციალური ქსელი ნინო ზაბახიძე მასპინძლობს რუსუდან გიგაშულს, მე მგონი სწორად ამბობს. თუ გიგაშულს. გიგაშულს. მოკეთ პორტალის მთავარ კონტენტ მენეჯერს ნინო მოგესალმები და მესამე შესტუმარს. მოგესალმები, ანა, მივესალმები ჩვენ მაყურებელს. მართლა ძალიან საინტერესო პორტალია, როდესაც ჩვენ საუბრობთ რომ 21 საუკუნეში ყველაფერი თანამედროვე ტექნოლოგიებს უნდა ეფუძნებოდეს და განსაკუთრებით გაადვილდეს კომუნიკაცია რეგიონში მცხოვრები ადამიანებისთვის, არამხოლოდ იმ კუთხით რომ მათ პროდუქცია აწარმოონ, არამედ მათ უნდა ქონდეთ საშუალება რომ მარტივად მოახდინონ პროდუქციის რეალიზება, ესევე ყველა შეკითხვა რომელიც უჩნდება ფერმერს ქონდეს დროული ინფორმაცია, სულ თითქმის ამაზე საუბრობთ
საუბრობდით, რომ გამოწვევა ძალიან დიდი იყო, კომუნიკაციის ნაკლებობა არსებობდა და დღეს პრინციპში ეს პრობლემა ნაწილობრივ მოხსნილია აგროფეისიდან გამომდინარე, გულისხმობ ნაწილობრივ იმიტომ, რომ ბევრი რეგიონია კიდე და სოფელი ისეთი, რომელსაც ინტერნეტი ჩვენ და სამწუხაროდ დღეს არ აქვს, თუმცა აქვს ჭკვიანი ტელეფონები, ზოგან კარგად იჭერს, ზოგან საერთოდ ვერ იჭერს, ნაწილობრივ ეს პრობლემას ეხმარება, თუმცა ეს მხოლოდ ერთადერთი გამოსავალი, მე ვფიქრობ, არ არის, იქიდან გამომდინარე, რომ განათლება მაინც დეფიციტურია ჩვენ ქვეყანაში და სწორედ აგროფეისი უწყობს ხელს, რომ ონლაინ კონსულტაციები ქონდეთ ფერმერებს, მიიღონ ყველა ის ინფორმაცია, რომელიც მათ ჭირდებათ სახლიდან გაუსვლელად, მაგრამ კიდევ ერთხელ ხაზს გაუსმევ, რომ უფრო მეტი არის განათლების ინფორმაციის და ბაზართან წვდომის კუთხით გასაკეთებელი ჩვენ ქვეყანაში. რუსო, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან ეთერში მობრძანებისთვის. პირველი, ძალიან კარგი იქნება თუ შენ თვითონ ახსნი, ხა ალბათ დიდი ახსნა არ ჭირდება, რატომ გადაწყვეტეთ აგროფეისის შექმნა, თან რაღაცა ფეისბუქი და აგროფეისი თითქოს უკვე ისეთი გათანამედროვებულია, რომ ერთმანეთთან რაღაცა კარგ თანხვედრაში არის. იქნებ უფრო მეტი ინფორმაცია შენ გვითხრა, რა იყო ამისი მიზესი. ხო, პრინციპში ის, რომ ჩვენ ყოველდღურად გვიწევდა ურთიერთობა ფერმერებთან და წლების განმავლობაში დაგროვილი ეს გამოცდილება, რომელიც უკავშირდება ყოველდღურ შეკითხვებს, ინფორმაციის დეფიციტს, სწორედაც რომ არაეფექტურ სავაჭრო ურთიერთობებს, კომუნიკაციის პრობლემებს, რა შეიძლება და გაკეთებულიყო ზამერთე საუკუნეში, თუ არა რაღაც ონლაინ პლატფორმა სისტემური ხასიათის, რომელიც დააკავშირებდა ადამიანებს სხვადასხვა რეგიონიდან, სხვადასხვა ქვეყნიდან და უფრო ეფექტურს გახდიდა მათ ყოველდღურ საქმიანობას, უფრო გაამარტივებდა მათ საქმიანობას და ამიტომ გადავწყვიტეთ ჩვენ ეს მივმართეთ ერთ-ერთ დონორ ორგანიზაციებს, ორგანიზაციას, მცირე კავკასიის ალიანსების პროგრამას, რომელიც გვერდში დაგვიდგა და ორი წლის განმავლობაში ვიმუშავეთ პროგრამულ ხარეზე და სულ რაღაც ერთი თვია რაც გაეშვა ეს პორტალის ატესტო რეჟიმში და ვფიქრობთ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი დარეგისტრირდა, ის ვინც კი ჩართული არის სოფლის მეურნეობაში, სხვადასხვა როლში, სხვადასხვა როლში და ვფიქრობთ, რომ ეტაპობრივად წლის ბოლომდე დაახლოებით 400-500000 ადამიანს დავფარავთ მონაწილე როლს და უფრო ეფექტურ გახდება მათი საქმიანობა. ეს არ არის, მინდა აღვნიშნო განსაკუთრებით, რომ მაყურებლისთვის ცხადი იყოს, ეს არის არავის საკუთრება, ეს არის საზოგადოებრივი პორტალი, პლატფორმა, რომელიც არის ყველასი იმისთვის, რომ მათ მიიღონ მეტი ინფორმაცია, ქონდეთ მეტი კომუნიკაცია, გაიმარტივონ სავაჭრო ურთიერთობები და ყველა სერვისი, რაც აქ წარმოდგენილია, არის უფასო მათთვის. მათ შეუძლიათ მოახდინონ საკუთარი პროდუქტის რეალიზება, დაუკავშირდნენ ბროკერებს, დისტრიბუტორებს, პირდაპირ სავაჭრო ქსელებს. ხშირად ჩვენ ქვეყანაში ახლა კარგად იცი ეს პრობლემა, ძალიან მოუწესრიგებელია შუამავლების რგოლის პრობლემა. ხშირ შემთხვევაში გლეხის და ფერმერის მიერ ნაწარმოები პროდუქტი საბოლოო ბაზრამდე საკმაოდ მაღალი ფასნამატით მიდის, არ არის სტაბილურობაც ამ მხრივ და ვფიქრობ, რომ ერთის მხრივ დისტრიბუტორიც მოაწესრიგებს ამ პრობლემას, როდესაც ჭირდება სტაბილური მიმწოდებელი, განსხვავებული ნიშებიც მოიძებნება უკვე პორტალს აქ შესაძლებლობა გაიფილტროს დარგის, რეგიონალური ნიშნის მიხედვით, ესა თუ ის მეწარმე ამა თუ იმ მიმართულებით, აქ არ გადამამუშავებელი საწარმო იქნება თუ პირველადი პროდუქტის მწარმოებელი და დისტრიბუტორი იქნება სავაჭრო ქსელით უბრალოდ დაინტერესებული სუბიექტი, შეუძლია მოძებნოს კონკრეტული პიროვნებები ან პიროვნებათა ჯგუფი და მათ პირდაპირ დაამყაროს კომუნიკაცია და ვაჭროს ონლაინ სისტემით. ერთი რამ რო გავაკეთოთ ნათელი მაყურებლისთვის, იმიტომ რომ ხშირად ეს ონლაინ პლატფორმები რაც არის ერევად და შემდეგ თუ რაიმე უხარისხო მიიღეს, ყოველთვის ავტორს ედავებენ, ანუ ძალიან ორად მინდა რომ მაყურებელს ესმოდეს, ორი მხარე იქნება, დარეგისტრირდება ფერმერი, რომელსაც აქვს პროდუქცია, დარეგისტრირდება მყიდველი, რომელსაც შეუძლია იყიდოს, თქვენ ხართ უბრალოდ კომუნიკაციის და შუამავალი, ანუ თქვენ არანაირ პასუხისგებლობას არც ხარისხზე, არც რაოდენობაზე არ იღებთ, ეს არის და მის კეთილს მიზიერებაზე. ანუ ამ შემთხვევაში როგორ არის, ეს ჩვეულებრივად მაყურებლის თუ ცხადი იყოს, ნებისმიერი ადამიანი, რომელიც დაინტერესებულია რომ მოხდეს აგროფეისიდან ისარგებლოს მისი საკომუნიკაციო იქნება თუ სხვა სერვისებით, რეგისტრირდება როგორც ფეისბუქზე, ზუსტად იმავე დაახლოებით იგივე პრინციპით გადის რეგისტრაციას, რეგისტრირდება კონკრეტულ როლში, შემდეგ ირჩევს ვინ არის, ფერმერი არის, შეუძლია საბანკო სექტორით დარეგისტრირდეს და ასე შემდეგ, ყველა, ანუ როგორც ფერმერი და მის ირგვლივ შემოკრებული ყველა და ირიბად მოსარგებლეს აქვს მეურნეობა, დიახ, რეგისტრირდებიან ესენი კონკრეტულ როლის მიხედვით და
და შემდეგ უკვე ამყარებენ ურთიერთობებს იმ ადამიანებთან, რომლებიც მათ აინტერესებთ. ჩვენ შეუძლიათ ატვირთონ ინფორმაციები, ფოტო მასალა, ვიდეო მასალა, ღონისძიებები, რომელიც დაგეგმილი აქვთ ან სურთ დაგეგმონ, გამოიწერონ ესა თუ ის ინფორმაციები კონკრეტული მიმართულებების მიხედვით. მე თუ არ ვთქვით, მე ფუტკრე და არ მაინტერესებს მე ცხოველების მიმართულება, მე მხოლოდ მე ფუტკრეობაში ჩართულ ინფორმაციებს გამოვიწერ და სიახლეების სახით მე მომივა ეს ინფორმაცია, როგორც ვთქვათ, Facebook-ს აქვს notification-ების სახით, ასევე შიდა შეტყობინებების სისტემა მუშაობს, რომელშიც თუ მე დავაგზავნი, მე შემიძლია შევქმნა ერთიანი შეტყობინება და დავგზავნო სამიზნე ჯგუფს და ვინც არის რეგისტრირებული სამიზნე ჯგუფში, ყველას მიუღა ეს შეტყობინება, თუ მაგალითად ყიდი, ვთქვათ, ბიოლოგიურად სუფთა ხორბალს, იმით ნებისმიერ ინფორმაცია და დავგზავნო ყველა დისტრიბუტორს, ყველა. ანუ მე შემიძლია რომ მოვნიშნო რა მაინტერესებს და მომივიდეს და ასევე მიუვიდეს ეს შეტყობინება. ყველაზე მნიშვნელოვანი ერთ-ერთი პრობლემა, რომელიც მას ქვეყანაში დგას, ეს არის კომპეტენტური კონსულტაცია კიდევ ერთ-ერთი. ნუ სავაჭრო ეს ძალიან წამყვანი და მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ შეიძლება ვაწარმო ხარისხიანი პროდუქტი და უბრალოდ ბაზარი არ მქონდეს. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა არის, როგორ ვაწარმო ხარისხიანი პროდუქტი და მე ამაში მჭირდება კონსულტაცია. იქნება ეს აგრონომის, ვეტერინარის, რუსაც უნებლობის სპეციალისტის უბრალოდ ხარისხთან მიმართებაში და სტანდარტებთან მიმართებაში, ლაბორატორიული კონტროლი და ასე შემდეგ. ამასთან დაკავშირებით არის განსაკუთრებულად კარგად დაგეგმილი და მოგვარებული ონლაინ მიმოწერის ინსტრუმენტი სპეციალისტებთან, როდესაც შეგიძლია უბრალოდ დაწერო ნებისმიერ შეკითხვა და დააგზავნო სამიზნე სპეციალისტებთან და თქვა თუ არის პირობითად ამ მიმართულებით 50 თუ 100 სპეციალისტი რეგისტრირებული, ყველას მიუვა და მათი მხრიდან შემოსული პასუხებიდან აირჩევ საუკეთესოს ან შეხვალ მასთან კომუნიკაციაში ვისის დაგაინტერესებს. რაც ყველაზე მთავარია, როგორც თქვა ჩვენ ვირჩევთ ექიმს, როდესაც მივდივართ რაღაც კონკრეტული მიმართულებით სამედიცინო დაწესებულებაში და ვიცით ვის ვირჩევთ, შეიძლება უბრალოდ დავსირჩოთ, ვნახოთ ინტერნეტში, მოვიძიოთ ინფორმაცია ამა თუ იმ ექიმის შესახებ და ვნახოთ თქვა რა კონკრეტული ხარისხის მატარებელი და რა გამოცდილების, აქაც არის ეს ზუსტად ეს ინფორმაციული ხელმისაწვდომობა, ანუ მოვიკლოთ ინფორმაციას ვახდენ მომეწონება თუ არა. ესეც არის, შეფასების სისტემებიც არის, ვარსკვლავური და მოწონების პრინციპი და შემდეგ კვირის ბოლოს სისტემა ითვლის და გამოყავს თავარ გვერდზე კვირის საუკეთესო სპეციალისტი, ვინც უფრო იაქტიურა, კვირის საუკეთესო ფერმერი, ვინც ყველაზე მეტად მაღალი შეფასებები მიიღო და ასევე იყო აქტიური ჩართული კომუნიკაციაში და საუკეთესო მომსახურება, ვინც გაწია მომსახურება და ამანაც მიიღო თქვა საუკეთესო შეფასება, ამასაც ითვლის სისტემა და შემდეგ უკვე ესეთი გარკვეული ფორმულის სახით გამოდის და ჯდება თავარ გვერდზე ფოტოთი, ვთქვათ, პირობითად ნინო იყო საუკეთესო ვთქვათ მომსახურების სფეროდან და გამოჩნდა ეს ადამიანი უკვე თავარ გვერდზე. ანუ ექსპერტების საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი, იქიდან გამომდინარე რომ სადაც არ ჩავდივართ რეგიონში და შენ ნამდვილად კარგად იცი ეს პრობლემა, რამდენად მნიშვნელოვანია ამა თუ იმ კულტურასთან თუ ცხოველთან მიმართებაში საუკეთესო ექსპერტის კონსულტაცია, ამ შემთხვევაში აქ წარმოდგენილი არიან დღესაც და კიდევ უფრო ძლიერდება ეს მხარე, იქნება წარმოდგენილი მთელი საქართველოს მასშტაბით ექსპერტები და მე თუ ცხოვრო პირობითად ყვარელის რაიონ სოფელ გავასში, შემიძლია უბრალოდ სამეგრელოდანაც მივიღოთ ხილთან დაკავშირებით კონსულტაცია, ვთქვათ, იმიტომ რომ შესაძლოა იქ უფრო მეტი გამოცდილება აქვს სპეციალისტებს ონლაინ საშუალებით. ანუ ეს კომუნიკაციის თემა უკვე მოხსნილია. უკვე ტელეფონის გარდა იქ რა თქმა უნდა სატელეფონიც მითითებულია, ელფოსტაც მითითებულია ამა თუ იმ ადამიანის, მაგრამ უბრალოდ ჩიდა შეტყობინების სახით შეიძლება უკვე კონკრეტულ სამიზნე ჯგუფს დაუკავშირო და მიიღო ეს მათგან ეს რეკომენდაციები და უკვე მერე თავად გადაწყვიტო. პროგრამა შეხვიდე მათთან. ასევე ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა ხშირად ჩვენ რაც გვიწევს ხოლმე და ალბათ შენც ძალიან დიდი გამოცდილება გამემართულებით, ეს არის ფინანსებთან დაკავშირებით. შემოსული შეკითხვების, ჩვენთან შემოსული შეკითხვების დიდი პროცენტი დგას რა სახელმწიფო პროგრამებია, რა გრანტი მივიღო და ფინანსები როგორ მოვიპოვა. ეს ყველაფერი ასევე იქნება წარმოდგენილი, მათ შეუძლიათ უბრალოდ ზოგადად დაწერო რომ მე ვარ, თქვა ესა და ეს ფერმერი, მყავს 100 სული საქონელი, აქა და აქვა ლოკალიზებული. და რომელ პროექტში მიიღოს მონაწილეობა? არა, თვითონ აგზავნის უკვე ამ შეკითხვას და მონიშნავს ვის უგზავნის. ერთის მხრივ ფინანსები მე საჭიროება ყველა საბანკო სექტორს დავგზავნი და უკვე საბანკო სექტორი იქნება გამომხმაურებელი, ვთქვა და უკვე იქ წავა შეთავაზებების მხრივ, შეხედავს ვთქვა რომელი ბანკი უფრო საუკეთესო შეთავაზებას მისცემს, ბანკი იქნება მიკროსაფინანსო, იქნება კონკრეტულ ლოკაციას აერჩევს და უკვე მათგან ეს შემოვა, ასევე სახელმწიფო პროგრამებს მონიშნავს და სახელმწიფო პროგრამებთან მივა. ასევე ჯგუფების მიხედვით შეიძლება ვთქვა იგივე, თქვენი ასოციაციაც წარმოდგენილია, თქვენი ასოციაციაში და ჯგუფებში შეიძლება ვთქვა ვინც მონიშნა რომ ის არის ფერმერთა ასოციაციის წარმომადგენელი, შეიძლება ქონდეს რაღაც კონკრეტული შეკითხვა, იმიტომ რომ ყავს გამოცდილი ფერმერები და ფერმერი ფერმერს უზიარებდეს გამოცდილებას და მონიშნოს და დაუგზავნოს. ანუ როგორ არის ისეთ რომ ძალიან ბევრი ინსტრუმენტია, ძალიან ბევრი ინსტრუმენტია, ეს ინსტრუმენტები არის
ერთხელ უნდა დაუჯდეს ადამიანი, ჩახედოს და მე ვფიქრობ, რომ შემდეგ უკვე ძალიან აქტიურად გამოიყენებს და მიხვდება, რომ ძალიან მარტივად შეძლებს დაძლიოს ესა თუ ის საკითხი ერთი ფანჯრის პრინციპით. ანუ სახლიდან გაუსვათ, შეუძლია გაყიდოს პროდუქტი, მიიღოს კონსულტაცია, დაგეგმოს ესა თუ ის ღონისძიება. ყველაზე ერთ-ერთი ძალიან მოქნილი ის არის, გამოიწეროს აგრო და ვეთ კალენდრები. Და ჩვეულებრივად ის მუდმივად აუნთებს, რომ ახლა ესაა გასაკეთებელი და ახლა ეს არ იქნება ზოგადი. თქვათ, თუ მაგალითად ანტიჰელმინთური დამუშავება ჩაატარე, ეს არ იქნება ზოგადი, იქნება ძალიან კონკრეტული. რაზე ჩაატაროს, კონკრეტული სარეკომენდაციო საშუალებები რითი ჩაატაროს, მაგრამ ეს შეუძლია არ გაითვალისწინოს, რა თქმა უნდა, შეუძლია გაითვალისწინოს, იმიტომ რომ ეს არის პროფესიონალ მეცნიერთა ჯგუფის მიერ შედგენილი რეკომენდაციები, იგივე აგრონომიაშიც თუ ვეტერინარიაშიც შეუძლია გაითვალისწინოს, შეუძლია არ გაითვალისწინოს და უკვე ჩაეკითხოს შიდა ექსპერტთა ჯგუფს, რომ მე მაგალითად აგროკალენდარში თუ ვეტკალენდარში ვნახე ესა თუ ეს რეკომენდაცია, თქვა პირობითა ჭრახზე დამუშავება, ხო, მე მირჩევენ რომ ესა და ეს გამოვიყენო, ვარ ლოკალიზებული აქ და აქ, ეს გამოვიყენო თუ მირჩევთ უფრო უკეთეს და მე ექსპერტები რა თქმა უნდა სხვადასხვა საერთებს ურჩევენ, იქ დისკუსიის ელემენტებიც იქნება შეტანილი, კომენტარის პრინციპიც არის. კიდევ ბევრი ეტაპობრივად ემატება სიახლეები, მაგალითად ხა მექანიზატორის ფუნქციაზე ვმუშაობთ, როდესაც ადამიანს შეუძლია მის ლოკაციაში უკვე დაინახოს რა მექანიზაციის ცენტრებია და უკვე ონლაინ დაუკავშირდეს და მოახდინოს ერთგვარი გამოწერა და ის შემოუერთდება სერვისს, ხო, ვინც შემოუერთდება, მაგალითად ეს სერვისი იქნება უკვე დაჯავშნილი მისთვის, იმიტომ რომ ხშირად ეს პრობლემას დგას რიგებია მექანიზაციის გამოყენებაზე, იქნება თავის ფასები წარმოდგენილი, ასევე აქტიური მუშაობა მიდის ონლაინ მაღაზიასთან დაკავშირებით, როდესაც ასევე შეუძლია კონკრეტული პროდუქტი იქნება ეს ვეტერინარული პრეპარატი თუ უბრალოდ ინვენტარი თუ ნებისმიერი რამ გამოიწეროს და ნელ-ნელა, ანუ რაც ყველაზე მთავარი, ეს პროგრამა არ შექმნილა სადღაც უცხოეთში, არ არის დუბლირება, არ მომხდარა. ეს არის კარგია. ქართული პროგრამისტების მიერ დაწერილი, ანუ ამ პროგრამის უკან დგას გუნდი, რომელიც მუშაობს, ყოველდღურ რეჟიმში მუშაობს, თქმის და ცდილობს, რომ დახვეწოს და უკეთესი პროდუქტი შესთავაზოს მომხმარებელს და როგორც თქვა, გვინდა რომ ქართული ღვინო იყოს და კარგი და ჩანდეს სადღაც ქართული თაფლი, ასევე მოუწოდებ თქვა მაყურებელს, რომ ესეც ქართულია, გამოიყენოს და გქონდეს ჩვენი ქართული სოციალური ქსელი, ოღონდ საქმიანი და იყოს უფრო მეტად მოქნილი და მართლაც გამოადგეთ ყოველდღიურ საქმიანობაში. კიდევ ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალი, რაც მინდა დამემატებინა, ეს არის ის, რომ ეს პორტალი ამ ეტაპზე არის ხუთენოვანი და ემატება უკვე ვფიქრობ თურქულის დამატებასაც. ეს ნიშნავს იმას, რომ სხვადასხვა ჩვენ რეგიონალური აზერბაიჯანული, რუსული, ინგლისური, ქართული და ახლა უკვე თურქული ინტერფეისიც გვინდა დავიწყოთ და ეს სრულად ინტერფეისი გამართულია. ნელ-ნელა ჩვენ უკვე აზერბაიჯანში ვიპოვეთ, ანუ ყავს გუნდი, რომელიც უკვე აზერბაიჯანურ რეალობაზე იმუშავებს, იმიტომ რომ ჩვენი მთავარი რეგიონალური სავაჭრო პარტნიორებიც გვინდა იყოს წარმოდგენილი ადგილზე და შიდა კომუნიკაცია ქონდეთ ადამიანებს. ოღონდ ამ შემთხვევაში საჭიროა, ვისთანაც გააქვს ეს და გინდა რომ თქვა შენ შესახებ გაიგონ, შენი პრეზენტირება მოახდინო. საერთოდ ეს პორტალი იმისთვისაც არის, რომ საკუთარი თავის პრეზენტირება მოახდინო, უკეთ წარმოაჩინო, გაგიცნოს საქართველოში სხვადასხვა რგოლის წარმომადგენლებმა, ასევე შეიძლება უცხოეთშიც გაგიცნო და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იგივე აზერბაიჯანულ მოსახლეობასთან ქონდეს კომუნიკაცია, როგორც ჩვენ ეთნიკურ, ასევე აზერბაიჯანში, ჩვენი მთავარი პარტნიორი ვინც არის სომხეთში, თურქეთში და უკვე სხვა რეგიონალური ეს თქვარი ჰაბივით კრება და ერთმანეთთან ძალიან კარგი კომუნიკაცია იქნება. მაგალითად, რო შემოდის თურქეთიდან რაღაცები, გვაქვს ხოლმე რაღაც კითხვის ნიშნები, შეგვიძლია პირდაპირ ვკითხოთ მათ, დავუკავშოთ, მათი გამოცდილება გავიზიაროთ და ასე შემდეგ. ძალიან კარგი, დიდი მადლობა ესეთი კარგი ინფორმაციისთვის. ფიქრობ, ანა, ჩვენ ის გადაგვჩენია, რომ მოუწოდოთ ჩვენ მაყურებელს და დაინტერესებულ ადამიანებს, რომ ჩაერთონ აგროფეიში, ქართულია და კარგია, უფრო მეტი შესაძლებლობა არის, რომ კონდეთ ინფორმაცია არამხოლოდ სოფლის მეურნეობაზე, არამედ სრულად ფლობდნენ ინფორმაციას, თუ რა ხდება ჩვენ, ასე ვთქვათ, მეზობელ ქვეყნებში. ხუთენოვანი პორტალი კიდე იმის საშუალებას მიცემს, რომ უფრო მეტი კომუნიკაცია არსებობდეს, უფრო მეტი, ასე ვთქვათ, ინფორმაცია გავიზიაროთ, იმიტომ რომ ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ პროფესიულ სწავლებაზე, ხშირად ვსაუბრობთ სწავლის, ესე ვთქვათ, დეფიციტზე და ყველაზე სწორი არის, როდესაც პრაქტიკული ინფორმაცია მოდის სწორედ ფერმერიდან და ძალიან მნიშვნელოვანი არის იმ ადამიანების გამოცდილება, რომლებმაც წლების წინ ეს ყველაფერი გაიარეს. ყველაზე მოკლე ინექცია კიდე საშუალებას გაძლევს იმისი, რომ უფრო სწრაფად განავითარო შენი ფერმერული მეურნეობა განათლების კუთხით.
გარწმუნებული რომ ბევრისთვის ძალიან საინტერესო პლატფორმა და პორტალი იქნება, რომელსაც აქტიურად გამოიყენებენ და შედეგებსაც აუცილებლად უახლოეს მომავალში მოვიკითხოთ. მათ შორის ფერმერებისგან რა შთაბეჭდილებები აქვთ, რა გამოსადეგი ინფორმაცია მიიღეს და რა რჩევებს უზიარებენ ძირითადად ერთმანეთს. მადლობა ნინო ზამბახიძის და რუსუდან გიგაშვილის, აგროფეისჯის პორტალის მთავარ კონტენტ მენეჯერს, საქმე მენდელას კი ამ რუბრიკით და სტუმრობით დღეს ვასრულებთ. ხვალ დილის 8-ზე შევხვდებით ერთმანეთს, სულ რამდენიმე წუთში ქალების ნარატივი დაიწყება განცალყეძესთან ერთად და რა თქმა უნდა უნდა დაელოდოთ საქმის კურსის ეთერს ზუსტად 3 საათზე ბექა ბაციკაძესთან და დათჯელღონიასთან ერთად. ბედნიერ დღეს გისურვებთ.